შენ დამოკიდებულება ისე როგორია ახლა? ყოველი მეორე რო პოდკასტს აკეთებს. აი კუცრუა აგდებ და ვიღაც პოდკასტერს რო დაეცა. აი Nokia დედის ფათახი ტელეფონია, მაგრამ სააკაშვილი. მე მიაზეთ ყველაფერზე არ უნდა გაიძახოდეს, სადაც ან პროფესორობდეს, მოდი ასე ვიტყვი. გაყიდეს სული? მაგიტომ მოვედი რომ მაყურებელიც ვარ. ზედმეტად დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ რას ვამბობ. და მე არ ვანიჭებ, მე იდიოტი ვარ. თუ გაგინებენ. ესე იგი მათი ძუძუები გლოცავენ და ამან. არა. სერიოზული პოდკასტი. სალამი ჩემო ოქროებო პოდკასტი არასერიოზული ისევ და ისევ თქვენთან ერთად შეგახსენებთ არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარდგენი არის აჯარაბეთი ერთი წუთი შნურს ვასწორებ მე მაპატიეთ რაცხა ცუდად არის გამშო კოხტა კაცი მყავს დღეს კაცი რომელიც თulis რომ არ არის საინტერესო მაგაზე უნდა ველაპარაკო უკვე 900 გადაცემაში ნახე გიორგი ნაჭყები არის ჩემთან მოგესალმები როგორ გეკადრება პირიქით მადლობა რომ მოხვედი ესეც სეტყვიან ამინჩი დღეს ის დღეა როდესაც ქალაქი დაინგრა მაგრამ მე გადაურჩი მანქანა გადარჩა მანქანა ჩემიც გადარჩა ბიჭო რო ჩავედი ყველა BYD სოლარ აუტო ანუ პონტი რა იყო იცი რო ჩავედი ყველა დაღუნული იყო გარშემო და ჩემი იდგა კაცივით არა და ალუჩის ხელა ხალხო ვიღაცების უბნებში ვიცი რო არ იყო ეგეც ეთქვა დიდი ღომში აივანზე ვერანდაზე მაგ ალუჩის ხელა აემ ხელა რავი 500 ცალი სეტყვა არასოდეს არ მინახავს ეგეთი რაღაც ჩემთან სხვა პონჩი გადარჩა იქ არ იყო წვიმავი მომენტში მანქანა არ მყავს უნდა გეტყვი ჩემ სხვა პონჩი გადარჩა მანქანა არ მყავს ვიცი რომ Porsche ყავს ვიცი ბიჭო განა არ ვიცი მე იქიდან მოთრეული კაცი კი არა ყველაფერს ვიცი კაი Porsche-ა კვერცხი კითხვა ბიჭო ეს ორი რაღაც ერთმანეთს პირველად შეხვდა ლექსიკონში ეს ორი სიტყვა კარგი Porsche-ა კითხვით ფორმატში ძალიან ლამაზია მე ესე გეტყვი რაც ეხა ვიდეოში მაქვს ნახე გაყიდეს სული სული არა, მაგრამ ვალები წამოვიდა. იყო ხო? ბიჭო ძვირი და წინა ვერ გავყიდე ჯერ ამდენი. წინა რა არის? Mercedes-ი არის ძველი 2000. როგორ თქვენი Mercedes-ი? რომელი Mercedes-ი? არა, კაბიოლეტია ძალიან მიყვარს. რა ქვია ისა მოდელი? კლასი 3 და 5. ძალიან კლასი. მე ძალიან მიყვარს. ძალიან რომელი წლიანია? აი ფული რომ მჭირდებოდეს არ გავყიდი რა. მაგარი მანქანა. 13-იანი. მოიცა 2013-იანი. ანუ მე წავედი ძველი ეშკები რო იყო, ხო? გემივით. ეგეთი იყო. თქვი მაგას რატო? მაგას არც გავყიდია. ხო, არა, ისი მენა კლასიკა არის. მანქანები განვიხილოთ მეც მანქანა ყავს. რის თქმა მინდა და. BYD, კიდე ერთხელ, სოლარ აუტო. უკვე placement იმაში. просто ჩემი კომპანია, ჩემი მეგობარი კომპანია, თანამშრომელი ვარ თან და მით უმეტეს სოლარ აუტო. ხდება ვიდეოების კვათაშერის. ხდება, ხო? კი, დიდი მადლობა. ლამის ელექტრომანქანა მომანდოვე. ჩემი ჰიბრიდია, დატენვადი. მანამდე ვიყავდა ჩვეულებრივი ელექტროჰიბრიდი, მაგრამ დატენვადმა ეხა შორ მანძილზე ტურნეს გეგმავდა ეს ინფრასტრუქტურის. ბიჭო, სად მიდიხარ გააჩნია, სადღაც ინფრასტრუქტურა არ არის და შეიძლება დარჩე და ევაკუატორი დაგჭირდეს და ამიტომ გადავწყვიტე რომ ეხა ჰიბრიდის თემა იყო და ძალიან მიყვარს ჩემი კინელი. რატო თვლიმ? რო ინტერესო. რა ჯერ ბოლოთას იმას უყურე რა რაღაც სტრიმი იყო. ეგრე მივედი რომ როგორ ვიყავით. ჯერ ეს რა თვითგვემა არის? თუ გაპრანჭვა არის და ის არის და თავის დაზღვევა არის რომ არიან ადამიანები რომლებიც უხდებიან YouTube-ს ასე უფრო. რა კრიტერიუმებით მოდი? აი ცოტა personality აქვს უფრო ისეთი fun, მხიარული. შენ personality რა დაუწუნე მითხარი? მოსაწყენი ადამიანი გახლა. აი ყველაფერი ხო ბიჭო მეც მაქვს თვითგვემები და მეც რაღაცებს შეიძლება საკუთარ თავში არ მევასებოდეს, მაგრამ ადამიანი რომელიც ჩემი აზრით შენ ხარ სუფთა სისხლის ინფლუენსერი. ანუ აი სუფთა სისხლის კი არა კომპლიმენტია. სუფთა სისხლის ინფლუენსერი. აი შეფუთვიდან დაწყებული რეტრანსლირების იდეის, ანუ როგორიც უნდა იყოს, ანუ ჩემთვის განასახიერებ შენ. გამომწერებით ცოტა არ აკყავს. მოდი ვაღიაროთ. რანაირად შეიძლება აი ეს კომბინაცია უინტერესო იყოს? ხო, გამომწერები ცოტა არ არის, მაგრამ უყურე მე როგორ უყურე მაგას, იქ კონტენტი არის რა. კონტენტში ფუთები. ცდილობ რომ საინტერესო გამოჩნდე და იყო იმ კონტენტში. და გონიო პერსონალიტი არ არის? არ ჩანს იქ პერსონალიტი. აი Instagram, TikTok-ზე არ ჩანს პერსონალიტი. ეხა ბროების სახით TikTok-ს გააჩნია, ჩემი განდაყაჭარ თავისეთი ლაივები, ესეთი პერსონალიტებია ხოლმე ვიდე დავატი. და ლაივებში ჩანს კიდე პერსონალიტი. კი, ლაივებში არის ხოლმე პერსონალიტი. მე ვხვდება შენი TikTok-ები ძალიან მოცა. მე TikTok-ი არ მაქვს. ანუ მე იმას მოლეს. მათეთრდას. არის TikTok ვიდეოებს ვეძახი Instagram-ზე. ახალი ისა ვიღე, გასართობი მიმართულება, კვერცხებს ვიღებ და ვდებ, ხო? კომბოსტო უყურებსოთ რაღაცა. პოსტრეული როგორ უყურებს ნუთელას, ბაზარი არა. ხო, ეგენ ბიჭო წაიღო კარგად. იმიტომ რომ იუმორი არის და მე გათვლა მაქვს რომ იმისათვის რომ გაიზარდოს ეს პლატფორმები გუწფელად ვიტყვი 100-დან რასაც ვაკეთებ 90 მეტითო შეიძლება კრინჯი არ მაგრამ მე მეკრინჯება
მაგრამ იმდენად კარგად მუშაობს ალგორითმზე, კრინჯი შეფასებითია რა, ხო, ნახობია. ხო, აი ჩემთვისვე რაღაცეები, რაღაც პონჩი მეკრინჯია, თუმცა არის ერთი რომელიც აი ძალიან მიყვარს და დედა გეძახდა, აი ძალიან მევასება, თუ არ გაქანახ მე ნახე ძალიან სასაცილო არის, მთელი ბავშვობა რო გახსენდება. რაღაცეები პროსტა ალგორითმს რო აღმოაჩენ რომ მუშაობს და უმუღამე. ბიზნეს მოდელად უყურებ, იასნად რაღაცეებს ყოველ დღე ვცდილობ მინიმუმ ყოველ დღე, პროსტად მაქსიმუმ ყოველ დღე დავდო ხოლმე. ისევ იმას მინდა დაუბრუნდე. მოდი მაშინ ესე შევხედოთ რა. შენ არ ხარ პირველი, ვინც მეუნება ეგეთ ფრაზას. რო ინტერესant. ჩემ პოდკასტზე მოსვლის დაპატიჟების დროს. ვიღაცაებისთვის გამიტანია ბოლომდე, იგივე როგორც შენთან გამომივიდა, რომ მეთქი ყლეს დაიკიდე. გითხარი? და ვიღაცამ უარი თქვა და არ მოვიდა. არა, ვიღაცაებთან პროსტა ისეთი მკაც იმდენად ანუ ესე იგი შენ შემთხვევაში ეს არის მერყეობს, ხვდები რომ იმდენად სუბიექტურია ეს პრიზმა, რომ შეიძლება ენდო სხვა ადამიანი მესამე თვალი როგორ გიყურებს გარედან და მადლობა ღმერთს რომ აქ ხარ. მაგრამ ყოფილა რომ იმდენად გამყარებული ყოფილა ეს ამბავი. ოღონდ კონტექსტი იგივე საქმეს აკეთებდნენ. ეს ვიღაცისთვის არ დამიძახია, ვიც კადრს მიღმა არის. ანუ კადრს ემსახურება და მაინც ეგ ლოგიკა აქვს, რომ იმდენად უინტერესოა რომ ვერ იზვინი. ან შეიძლება პროსტა მე არ მევასებოდი და თავი გაიმართლა და პროსტა არ მოვიდა ჩემთან. ეგეც დასაშვებია. მე პირიქით მაგიტომ მოვედი რომ მაყურებელიც ვარ თან. აი ეს ორ მაგაცასი ამბობ. თან ახლა ბავშვობაში გიყურები. ახლა ცოტა ისე რამდენის? ისე გამომივა, ვიცოდი. ბოლოთას და ხო თქვი პატარა. ვიცოდი რომ ეგრე გამომივიდოდა ახლა ასე. არა, ისე პირველი არ ხარ და არც უკანას. მეც ასკეთყვი დაჟე შენთან ბავშვობაში ასე მონასვლელიც ვარ რაღაც ეგეთ თემაში. გამოგილაპარაკე. სად? გახსოვს? სტუდენტი ვიყავი, ეხლა ეგრე ვიტყვი კი. ბუდაპეშტზე ცხოვრობდი. ბუდაპეშტზე გავიზარდე კი გარადაში. აი მანდ რა. მართლა? მაპატი ესე ხო ხვდები რა, რომ ვერ ვიმახსოვრე, ვიდგენ, რა, ანუ იმენაც შენ ძალიან თავს ბევრი ვერ ვიცნობ, ბავშვი და ბევრი ახალგაზრდა მოდის და მოსულა რა, ძალიან. გიგურია. ძალიან სასიამოვნო მოდიან ეხლა და ძალიან. იასნად ხო, ანუ ხო სიამოვნო. ხვდები რა, მაგრათასწორებს. პროსტა ხვდები რომ ბებერი ხარ. ეხლა 6 დღეში მაგ დაბადების დღე. კომპანიებო 6 დღეში დაბადების დღე მაქვს. რამდენი? 38-ის ხვდები რა. და უფრო ხშირი ხდება აი ეს ფრაზა. მონასვლელი ვარ, ჩემი ბავშვობა ხარ. ბავშვობის ქრაში რაღაცები ხდება ხოლმე კომენტარები და გული მისკდება, რომ რა ბიჭი იყო ესეთი რაღაცები ფოტოები ხდება ხოლმე, თმა რომ მაგ ჯერ კიდე რაღაცა. მოკლედ, ნუ კაი, ჩემ სიბერეს თავი გავანებოთ. კრიტერიუმი მოდი, რადგან ერთ-ერთი აქტუალური და აქტიური ინფლუენსერი ხარ, რომელიც ამ საქმეს ემსახურება, მოდი როგორც მაყურებლის პრიზმიდან რო შევხედოთ რა. რა ხდის კონტენტ კრეატორს საინტერესოს, ისე რომ ჩანდეს პერსონალიტი. შენ რა კრიტერიუმები გაქვს ამის შესაფასებლად? პერსონალიტი რო ჩანდეს, ალბათ საჭიროა რომ მისი აზრი, ანუ საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს რაღაცეებზე რა და შეფუთული არ იყოს რაღაც მისი კონტენტი რა. ეს ერთი. მეორე ის რომ აი YouTube არქივზე როცა მიდის და საუბრობს და ან მარტო მისი არქივიდან კი არ ჩანს. სხვასთან კოლაბორაციებით უფრო ჩანს ადამიანი როგორია. იმიტომ რომ თავის არხში თვითონ ამონტაჟებს, თვითონ ფუთავს, ზედმეტსაც თვითონ ამოიღებს და შენ როცა შენ ახლა ამას დაკათავ. გადამირჩენია ჩემი თავი ბაზარი არა. გამარჯობა. დაკენსელებას გადაურჩევი ამდენჯერმე. ბაზარი არა. მეც ახლა ბროების არხზე YouTube-ზე ვდებ. თუმცა პოდკასტი არა, პოდკასტი არ იჭრება ხალხო. აი სვეჩი გეუნებით. 197 ეპიზოდია ახლა ეს მე-6 წელი. არასოდეს აი ბავშვის თავი შემიძლია და ამომიღია ეპიზოდები, როდესაც სტუმარს უთხოვია. აქ ყოფილა რომ ვიღაცას არაერთხელ ცრემლი გაძვრა, რომელიც არ უნდოდა, რომ ყოფილიყო რაღაცა განცხადება გაძვრა, რომელიც პოსტფაქტუმ მერე გაანალიზა, რომ არ ღირს, ჩიტი ბრწყნა და აი ეგეთი რაღაცები ამომიღია. საკუთარი აი ბავშვს პიცა ვარ, არასოდეს არაფერი არ ამომიჭრია. მაგრამ ვლოგებში, ოიმე უიმე, აიქ კი ბატონო, საკუთარ თავს ვარცხნი ხოლმე რა. კი ბატონო, მაგაში მოვყვები რომ საკუთარ ედიტს როცა აკეთებ, ეგ უფლებამოსილება გაქვს. გული მანჩას მე ადამიანი რა, სხვასთან რომ მიდის რა. თუ პირიქით, პრანჭება. არა, მოდი ფორმატზე შევთა. ფორმატს გააჩნია. ეხლა ასეთ საუბარში ვერ გაიბრანდა. აქაც არა, პოდკასტი კაკრას ისეთი არის, რომ აქ ნუ პროსტა დაიღლები. ეხლა იქ ვაფშე ლაივი იყო ბოლოტასთან. სტრიმი იყო რა. არა, რას ვიზახი, აი გეიმ შოუში თუ მიდიხარ. ხო, მან აი მან სტილობ რო შენი ისეთი სახე აჩვენო, რომელიც სიტყვაზე კონტექსტიდან არ გავარდება რა, მაგ პონჩი. თუმცა პოდკასტი, სტრიმი ხო თავისთავად, იმიტომ რომ ლაივი არ და ვერ გაიქცევი, პოდკასტი მგონია რომ ერთ-ერთი ისეთი ფორმა არის, სადაც ყველაზე ნამდვილი, ვაფშე ქცნება ნამდვილი ძალიან აბსტრაქტული არის რა, ხო და ძალიან, ანუ ხო ხდება აი ნამდვილი ძალიან ისეთი ამბავი, მაგრამ ყველაზე ავთენტური, რაც შეიძლება ადამიანი ალბათ გამოჩნდეს პერსონალიტის პონჩი არის ეს ფორმატი, სადაც არ ითვალისწინებს რაღაცა ნიღბებს. თუ ზე ამოცანა არ გაქვს რომ რაღაცა ვიღაცასთან მოაწონო. შენ დამოკიდებულება ისე როგორია ახლა?
ყოველი მეორე რო პოდკასტს აკეთებს. კუცუ ააგდებ და ვიღაც პოდკასტერს რო დაეცემა. ძალიან სწორი ფრაზა იყო შენ რაც თქვი ხარ. კი ბატონო, დღეს უკვე ეგრე არის. მოდი მედალს ორი მხრიდან შევხედოთ. პირველი მე ამაყება, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ დიდი პროცენტი ჩემი დამსახურება არის, რომ პოდკასტების გამოძახილია. ეს ერთი. მეორე მესაჭიროება, იმიტომ რომ კარგი გაგებით ცუდ ფრაზას ვიტყვი ტრაქშიტითი არის, იმიტომ რომ სუხოძე იყო ვიღაცა ძალიან საინტერესო ტიპები იჩითებიან კარგი პოდკასტებით, კარგი გაგებით კონკურენცია, ანუ შენ არ გაქვს უფლება რომ მოდუნდე. თავის დროს მე რაღაც თითქოს მარტო ვიყავი რა და მე რაღაცა ცოტა რო ისე რო გემართება. თავში არ მივარდა, მაგრამ მოვდუნდი, მიხვდი? კონკურენტი არ მყავს და რა უნდა? ხო, კონკურენტი ფიზიკურად არ ყავდა, ანუ არაფერი ისეთი არ ხდებოდა. მე ძალიან საინტერესო ტიპები გაიჩითნენ, მაგრამ თან როგორ უყურებ, იცი? ზუსტად ვიცი რომ რასაც ეხა იქუცა აგდებდა როგორც შენ თქვი. აქედან თუ პერსპექტივაში უყურებთ, აი რა პერსპექტივაც გინდა დამისახე 1 წელი, 5 წელი. პროცენტსაც კი გეტყვი რამდენი დარჩება. მეც ეგრე მგონია. თუ 5 წლიან პერსპექტივას ვიღებთ, 1%-იც არ დარჩება ნორმალურად, ხვდები? იმიტომ რომ სივრცეები, რომელიც გასაქირავებელია ასწორებს, იმიტომ რომ ბევრ ტიპს, რომელსაც პროსტა არ ქონდა ეხა ჩემნაირად დრო და წლები რომ რაღაცები ეგროვებინა. სიტყვაზე აქ ის 200-300 ლარი მიდის და ძალიან საკაიფო სტუდიაში პროფესიონალები ეხმარებიან რომ ჩაწერონ და თურმე აღმოაჩენთ რომ რა მაგარი როჟა არსებობს. მაგრამ ასევე ეგეთი არასაინტერესო ტიპი, რომელსაც ასევე აქვს 300 ლარი, მიდის და იქამდე გაკაჩავს, სადამ 300 ლარი არ გაუთავდება. და ამას დამატებული ის არ მომწონს მე. რომ ანუ კი პოდკასტი უფრო სმენის თემაა, ეხლა მანქანაში ჩავთავ და უსმენ. ხო, ალბათ ეგ ამბავია. ხო, ყურების თემაში, აი ყველა რო ვიცი, ერთ სეტზე ზის, აი ახლა ეს. ბიჭო, ეგ აქვს, ხო, ეგ უკვე ისეთი ამბავია რა. ვერ ვარჩევ. მე ურჩევდი, ვისაც აქვს ეგ სივრცეები გასაქირავებლად. მაგაზე იფიქრო, იმიტომ რომ ჯერ თვალს ნაკლებად აწუხებს, მაგრამ აუცილებლად მოვა დრო, რომ აი ყველაზე წარმატებული პოდკასტები ვინც ყავთ. აი ეგეთ სივრცეში მარტო მაგათ შეადარებენ სხვა დანარჩენს. ამიტომ ან დეკორზე იჩალიჩეთ, მარტო განათების და ფარდის სხვა ფერში ამონათების ხარჯზე არაფერი არ იცვლება რა, ანუ აი ხო ხდები შესაკრებთა გადანაცვლების პონტი არის. ალბათ გაგიძვირდებათ, მაგრამ ჯობს სწორს იძახის, დაამატოთ რამე დეკორები, რომ ვიზუალიზაცია მოხდეს, რომ სხვა განზის, ანუ პოინტი არის, პოდკასტ პოინტი, სიტყვაზე ხარ რაც გამახსენდა, პოდკასტ არის, მნიშვნელობა რა, ბევრი კარგი სივრცე ხარ, ზუსტად ვიცი. ეგ ყველა პონტში გირჩევთ რომ გააკეთოთ, იმიტომ რომ გატრუხდება. ანუ ვეღარ ვანსხვავებ ხოლმე, ერთი და იგივეს რო ხვდები, თან ზოგი წამყვანი ვიზუალურად გავც ერთმანეთს და ბიჭო ვერ ხვდები რას უყურებ. მე ბევრი, აი მართლა ვერ ვარჩევ. არ დავასახელებ რა თქმა უნდა. მეც ვერც დავასახელებ. ხო, ეგ ხო, ვერც. ანუ ვერც, ბაზარი არა, ვერც. და მე მგონია რომ პოდკასტი ამყანობა ძალიან დიდი ის უნდა რა. ნიჭი ერთი, მეორე ის რომ ალაპარაკო ადამიანი, საკაიფოდ გაიხსნას და სწორ ასპექტებზე გამახვილო ყურადღება. ძალიან რთულია. ეგ ძალიან რთული არის. შენ ანსხვავებ ინტერვიუსგან საკაიფოდ? ფორმულას თვითონ. ეს ფორმულა შეიძლება პროსტა ესეთი აბსტრაქტულია, მაგრამ მე თითქოს მაგ ფორმულა რა, რითიც ვანსხვავებ. ალბათ ვერა მაინც. შენი ფორმულა რა არის? ჩემი ფორმულა არის ინტერვიუ ორივე ეს არ ნიშნავს რომ ერთ ჟანრს პატივსცემ, რადგან ერთ ჟანრში ვარ, ორივე ჟანრი ძალიან საინტერესო არის. მაგალითად ახლა გორგილაძის თემა რო აიღო, უკვე იმდენად ჩემ ფორმულას იმდენად არ ყვევს, რომ ვერ გაიგებ, ხანდახან პოდკასტი უფრო არის სიტყვაზე ვიდრე ინტერვიუ, მაგრამ ჩემთვის ყველაზე კარგი ინტერვიუერი არის. სხვაობა ისაა, რომ შენ ახლა აქ რო გიორგი მოხვედი, მე მაშინ ჩემი მე უნდა გავთიშო ინტერვიუში. ერთმანეთთან არა ფერშუაში შეკითხვების ჯაჭვი შეიძლება ავაწყო, ხო, და მთელი ყველაფერი გავაკეთო შენზე. ჩემი მეა გათიშული არის, მთელი ორიენტაცია მაქვს იმაზე, რომ გიორგი ვალაპარაკო და არა ერთად ვილაპარაკოთ. და გიორგი შეიძლება ეხა ვკითხო, რომ თქვენ პირველ დაშორება როგორი ქონდათ და ბიტკოინზე რას ფიქრობთ? ხვდი ანუ არაფერ შუაში კონცეფციურად არ არის, თუმცა ინტერვიუ ამას იტანს. პოდკასტი ჩემთვის ეს ძალიან სუბიექტური გამოცდილება, რასაც ვიზახ, ჩემთვის ნიშნავს პროსტა ორი ადამიანი ზის და საუბრობს თანაბარი უფლებებით. ზუსტად. გასაგებია რომ ერთი ჰოსტია, იმიტომ რომ ერთ და იგივე სკამში ზის, ერთ და იგივე ტიპი არის და მეორე მხარეს იცვლებიან ადამიანები, ხვდები რომ ჰოსტია, მაგრამ მუღამი ეგ მაქვს რომ აქ უნდა შეიქმნას აურა, სადაც აი სამზარეულოში ორი კაცი დაждდა, ან გაცნობითი ამბავი არის, როგორც ახლა მე და შენ პირველად შევხვდით, ესე ბავშვობას თუ არ ჩავთვლით და საუბრობთ, მაგრამ აქ უნდა შეიქმნას პონტი, რომ ვიღაცა ზის, მაყურებელი აგერა და სკამი აქვს მოდგმული. ჩემთვის წარმატებული პოდკასტის პონტი ეგ არის.
აი კლასიკური. თითქოს უნდოდეს რომ საუბარში ჩაერთოს რა. აი ხა რაღაცას ვიტყოდი რა, რაღაც ეგეთი თემა. მაგრამ ბევრი ცვლილებები არის პოდკასტები, რომელიც არის თემაზე, არის ჩემთვის პერსონაზე არის რა და არა თემაზე. თუმცა არის აი საოცარი პოდკასტი, ცოდნის მოყარე პოდკასტი, просто საოცარი გოგო არის. ამომავალი წერტილი ჩემთვის მე რო შევაფასო, იქ არის თემა, რომელსაც ჰოსტი ფანტასტიკური მომზადებით, ფანტასტიკური ნიჭიერებით ახერხებს რომ დაალაგოს საოცარ სტუმართან ერთად. მაგრამ პერსონალიტი იქ უკვე ჩემთვის არ არის ხოლმე პირველ პლანზე რა, просто ის ადამიანები არის იმდენად მაგარი რომ საკუთარი პერსონალიტი ჩანს. იმას სხვა უყურებს ჩემი აზრით. იმას თავისი სეგმენტი ყავს, რომელიც სუპერ სეგმენტია, სუპერ საინტერესო პოდკასტია, მაგრამ აი ესეც შეგვიძლია კიდე დავყოთ რა. ინტერვიუები просто მგონია რომ ვერ დაყო. პოდკასტები სპეციფიკიდან გამომდინარე შეიძლება დაყო. ინტერვიუ აი მაინც ალბათ რო ჩავშალოთ ისიც იქნება პატარა რაღაცები, მაგრამ მგონია რომ მაინც ერთი ტიპი არის რა. ვიღაცა კარგად სვავს შეკითხვას, ვიღაცა ვერ სვავს კარგად შეკითხვას რა. და აი რაზეც საუბრობ, პერსონალიტის თემა რო ავიღოთ. ანუ შენი ფორმულა როგორც მივხვდი რა. კაი, კოლაბების თემა ოკეი, მოყვები, ნახევარ ამბავში მოყვები, მეორე რა თქვი კოლაბების გარდა? კოლაბორაციები და საკუთარი აზრების დაფიქსირება. აი ხო, საკუთარი აზრები, რას მოიაზრებ მაგაში? ალბათ ეხა ხო იცი თემა იყო რა. TikTok-ი არ გაქვს ანუ. არა, TikTok-ი როგორ არ მაქვს? просто TikTok-ერად ვერ აღვიქვი. გავიგე. ანუ რა კონტენტსაც ვაკეთებ Instagram-ისთვის, просто კოფის უკეთებ და იგდებ. TikTok-ზე მაქვს ნახი და მაგიტო კი, არა, TikTok-ზე არის ერთი 40,000 კაცი. აი ხა მაგალითად დღეს რა თემაც განიხილება TikTok-ზე, ეს რა თემები შემოდის რა. არის სისტემა რომ ბავშვების გამოჩენა კონტენტში და ამაზე მიდის მსჯელობა და რამდენიმე კონტენტ კრეატორმა გადაიღო ამასთან აზრი დააფიქსირა რომ უცებ დავეციო როგორ ბავშვების გამოჩენა ხო აი ანუ ხო აი პატარა ბავშვს აჩენდა ამას კომერციისთვის იყენებ და ეს ამდენად კარგი ამასუდია მონეტიზაცია ხო ეს ერთი და მეორე განხილვა არის აი პედოფილების თემაშია კიდევ განხილვა რამტო არის ეს სული და აი ეს კომიდის ეს თემები და რომ გამოდიხარ და რაღაც თემასთან დაკავშირებით აფიქსირებ შენ აზრს სადაც იმის არ გეშინია რომ რაღაც ცუდი ფიდბექი შეიძლება წამოვიდეს იმიტომ რომ შენი აზრია და შეიძლება ყველა ვერ დაგითარგმნოს რა და მაგავს გულისხმობ. რა იგით დროს გამოხვიდე და თქვა. მაშინ მაგ ლოგიკით შერასწამობ ეხება ასევე პოლიტიკასაც. ბევრ ამას ეხება ხო. ბევრ რაღაცას ეხება რა. და ეგ არის ერთ-ერთი ნაწილი, რასაც ალბათ ინფლუენსერი, კონტენტ კრეატორი გინდა არ გინდა თავს არიდებს. იმიტომ რომ ალბათ გინდა არ გინდა შიში აქვს რომ ჩაიქოლებიან მოდი რაღაცის გამო აი ყველას ალბათ შიში აქვს აი ხო ეს გესწორებ ძროში სადაც აი დაკენსელების კულტურა არის წამოსული რა ჯერ მარტო უცხოეთში უფრო არის საქართველოში არ არის თან გინების კულტურა არის გინების კულტურა просто ბევრი გაგინებს ვერაფერს ვერ დაგაკენსელებენ მაგრამ ხო ბევრი გაგინებს რა თუ გაგინებენ ესე იგი მათი ძუძუები გლოცავენ და ამარ ხო და ეგ მაგაზე უკვე შეგვებადი უნდა იყო რომ ანუ მყარად უნდა იყო რა ეხლა ფსიქიკა რო გჭირდება მყარი ეგ ორი აზრი არა მაგრამ უყურე მაგ ლოგიკით ხო არ გამოირიცხება კონტენტის მიმართულებები რომელიც არ მოიცავს შენი აზრის რაღაცა ტრანსლირებას ხალხზე სიტყვაზე სკეჩური კონტენტი ალბათ არა unboxing-ები ამ ეს ახლა მილიონს გავიხსენებთ რა ხო ხტები შენს გაგიკეთებია არა ერთი მაგრამ აი ვიღაცა აკეთებს ხოლმე tech unboxing-ებს აი ხა იმ tech unboxing აი Nokia დედის ფათახი ტელეფონია მაგრამ სააკაშვილი აი ხა რო თქვას ხო ხტები ხო პოლიტიკა არაფერში არ არის ამ მომენტში tech განხილვაში ბავშვები რო თქვას მიხვდი რა კი მაგრამ იქაც შეგიძლია პერსონალიტი გამოაჩინო tech განხილვაში ყველგან ჩემი არის საინტერესოდ გაკეთებული კონტენტი პერსონალიტი ჩემთვის მაგას ნიშნავს რო განიხილო რაღაცას რა იქ ხო შენი განხილება ჩანს ეს ერთი მეორე ჩანს სიტყვაზე იუმორი ყველაზე მაგარი რაღაცა არის რა და იმ იუმორში ჩანს შენი ხასიათი რაღაც როგორ გაიხუმრებ ეხა მე ხო ხედავ აქ შენ მაგალითად რიკი და მორტის პლაკატი გაქვს Death Note-ი გაქვს Spirited Away არის Naruto ანუ მე უკვე ხო მექნება კარგი წარმოდგენები ამ პლაკატებით მაგრამ ეგრევე არის როცა საუბრობ ვიდეოში რაღაც easter eggs გააკეთებ ჩასვამ easter eggs რაღაცას გაიხუმრებ რაღაც შედარებას მოიყვან მონტაჟი შეიძლება ფილმის რაღაც დეტალი ჩასვა რაც მიხვდეს ადამიანი არ ვერ მიხვდეს რაღაც ეგეთ თემაში მე სულ ვცდილობდი რომ აი პატარ-პატარა easter egg-ები სულ ჩამესვა ჩემს იმიტომ რომ მე ვარ კინემატოგრაფის მოყვარული ანიმებიც მიყვარს, მაგრამ შეიძლება ვერს ვილაპარაკებს, შეიძლება შესავით ვერ გამოგვე, მაგრამ ნუ ეგ ხება, თავარი თემა გიყვარს და ერკვევი. ახლა რადგან ეს სახელები დაასახელა, ესე იგი ერკვევი. ფილმები, ანიმე,
აი ამ თემაში უფრო ეგეთი ვარ რა. დღეს კაკრას დესერტს დაელოთ, რატოღაც ჩავთვალე, რომ ამ ადამიანს ექნება ბევრი რჩევა მაგ კონტექსტში. მე მაქვს ერთი 10 რაღაც რჩევათ. სულ არის ხოლმე 3 ძირითადად, თუ ძალიან დიდი პოდკასტია თითო სტოვებ ხოლმე, მაგრამ 3-ია, დღეს მაქვს ერთი 10. გამიქაჩავ შენც ერთ 10 სიტყვი. აი ეს ძალიან დაიწყე, ნახოთ. ესა მაქამდეც მივარ. უყურე, პონტი რაც თქვით რა. აზრის დაფიქსირება. კი ბატონო, ერთი აი ბევრი ცები არის, მაგრამ ერთი არის რომ ვიღაცა შეიძლება კრიტიკის ეშინია, გინების ეშინია, იმიტომ რომ დაკენსელება ჯერ ჩვენთან არ მუშაობს დიდად. ის პუნქტი ხო არ არის რომ ყველა კომპეტენტური არ არის ყველაფერზე სასაუბროთ. გეთანხმები სავსებით. მე არ ვიძახი რომ უნდა გამოხვიდე და მაინც ყველაფერზე ყველაფერი თქვა თქო რა. უბრალოდ მე გითხარი რომ იქ ჩანს პერსონალით თორე ის რომ ეხა როგორც ქუცა აგდებდა ყველა პოდკასტერი არის, ერთი ნაწილი ხო თქვი, ეგრევე ჩემი აზრით ყველაფერზე არ უნდა გაიძახოდეს, სადაც ანუ პროფესორობდეს, მოდი ასე ვიტყვი რა. ხო, დღეს ძალიან ეგ არის სამწუხარო რეალობა, რომ ანუ სოციალური ქსელი ყველას ხელმისაწვდომია, ყველა შეუძლია ტელეფონი აიღოს, ვიდეო გადაიღოს და შეიძლება რამე ესეთი აზრი თქვას, რაც აი ბავშვებიც ხო უყურებენ და შესაბამისად აი ცოტა გავლენა რაღაცა ეს. ანუ ბავშვებს თავი აანები, ხვდები? აი შეიძლება ისეთი რაღაცა თქვა, სადაც კომპეტენტურია უბრალოდ არ ხარ. ვერ შეიძლება იყო ფიზიკურად. ძირითადად მე ესე მგონია რომ ძალიან ცოტა ადამიანია ვაფშე რამეში კომპეტენტური რა. ხო, ეგ თალკე შეფასებით ის არის. ყველანი ჩვენ ვართ ზედაპირული ცოდნების მოსიარულე ავტობუსები რა. რაღაცაში ვიწრო პროფილში შეიძლება მე ჩემ პროფესიაში შეიძლება ყველაზე მეტი მეთქმოდეს სხვა ცოდნებთან და რაღაც ჩემ სხვა ცოდნებთან შედარებით და შეიძლება ეტიუდის სტრუქტურა უფრო კარგად აგიხსნათ ვიდრე პოდკასტის სტრუქტურა სიტყვაზე ვიძახი, მაგრამ ყველას არ მოეთხოვება და ყველას არ დაეჯერება. ანუ მე ეს მგონია რა, როცა ფუნდამენტალურ თემებზეა მით უმეტეს საუბარი, აქ არა ხა რაღაცა რევიუებზე და იმებზე ლაპარაკი, რომელიც პროსტა შეგიძლია დაასერჩო, შენში ამოწმო და შეადარო, რომ თანხwebdriver თუ არის, მაგრამ როდესაც აი სენსიტიურ თემებს ეხება და ასე შემდეგ, ის არ უნდა დაგვაუწეს, რომ ის იმდენად ინტიმურია, იმდენად პირად მენტალიტეტზე და სხვა რაღაცეებზე დაფუძნებული ცოდნებია, რომ ერთი აპრიორი იქიდან არც ერთი არ არის. ამიტომ ვიღაცებს აი ესე ბრმად გადევნება ხოლმე რა მაგიჟებს, ცი რომ და ჩემ თავზეც გარედან დამინახია და ეგრევე დისტანცირება მქონია, რომ ზედმეტად დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ რას ვამბობ. და მე არ ვანიჭებ, მე იდიოტი ვარ. ამას სრული გააზრებით ვიძახი. მე შეიძლება რაღაცეებში დღეს ესე ვფიქრობ, ხვალ ესე არ ვიფიქრო. ამას ქვია რეფლექსია, განვითარება და ზრდა. და კომპეტენტურიც მე ძალიან ცოტა რაღაცაში ვარ. ამიტომაც ვიღაცეები ძალიან ბუკვალურად ყოფილა ცხოვრების მანძილზე ჩემი ცოდნა გონიათ აპრიორი. მიხვდი და ამ გზაზე რო დგები, ჩემი პირადი გამოცდილება სხვა არის, შენი პირადი გამოცდილება სხვა არის. და მე დამიჭერია პირიქით, აი მოტი ხო ხვდები რაღაცა თემებზე არის რომ მე დისტანცირდები, იმიტომ რომ არ ვარ კომპეტენტური სახალხოდ სასაუბროთ. კამერას რო გავთიშავთ ნებისმიერ თემაზე მე შემიძლია შენ რაც ვიცი, რაც რაღაცა მოსაზრება მაგ გითხრა, მაგრამ სახალხოდ ამის აფიშირება არ ვარ ეგეთი კომპეტენტური და მოძღვრება არ მაქვს თვითამოცანა და მორალიზმი. თუ მორალიზმი გაქვს და გინდა რომ ოდნავ მეტი გამოჩდე, ჩემთვის მანდ გადის რა ხაზი. ძირითადად ვისაც უყურებ ხოლმე, ცოტა მორალისტობაში გადადის. რაც როგორ მაგიზიანებს, იცი რომ ну ეს მორალი იმდენად სუბიექტური ამბავია, რომ ეს მორალისტობის ლაპარაკი რა, პედესტალიდან საუბარი, რაღაცეები, ჩემთვის ძირითად შემთხვევაში ასოცირდება მაგასთან. ამიტომ მე როგორ უყურებ ხოლმე, იცი, რამდენად კომპეტენტურია რას ლაპარაკობს, თორე ის რა ემოციას დებს, მასზე ლაპარაკობს, ამაზე ჩემთვის არ არის რა ავტორიტეტი. ამიტომ პროსტა რიგითი ადამიანის მოსაზრება არის და ნუ ნახვამდის. ამიტომ გამიჩნდა ეს შეკითხვა რომ და ზუსტად ეგ თემები მიდის ახლა აი განხილვებით, თუნდაც ასე კვირა შეიძლება რაღაც თემა შემოვარდეს და განიხილავენ მერე. TikTok-ი ვაფშე კონცეფციურად ეგრეა მოწყობილი, თემა რაღაცა ბუმებია, ტრენდების და არის ხანდახან, კი, არის. ანუ სულ მაგას არ მიყვება, მაგრამ არის რაღაც ვარდება რაღაც. Instagram-ზე საერთოდ სხვა პრინციპი არის. ჩემ Instagram-ი რო ჩასკროლო მე კარგად ჩასკროლილი მაქვს შენი Instagram-ში. არა, ჩემი Instagram-ი კი არა, ჩემი for you რო ჩასკროლო Instagram-ზე, countrys-ას დავისას. აუ for you-ები მაგარი სტრანი for you-ები მაქვს. კი, ისეთი რაღაცები. გეგონება რომ აჯაფსანდალი ვარ. ანუ აი მაგას იფიქრებ. ზუსტად. ის ვერ დავეწე კაკრას ჩასკროლაზე გამახსენდა. ეხა იყავი K-University-ის კონცერტზე. მუშაობდი. ხო, რა საკეთებდი? გადაღებები გვაქვს, production-ი გვაქვს და რაღაც გადაღებები გვაქვს კომპანიებთან და მაგათთან. K-ი გაიცანი? ვერა. ვესტი ვერ გაიცანი? ვერ გავიცანი. მე არ ყოფილვარ, ბილეთი არ მქონდა. ჩვენ მუშაობდით, თელი გემატვი. გაგისწორდა?
რა მუშაობა 10 საათი. არა, მუშაობა გასაგებია. თვითონ აი შიგნით რაც ხდებოდა, კაი იყო? იცი რა? მაგარი კვერცხი შეკითხვები წერტილიჯი. ტენიოსის კონცერტზეა საუბარი. მე გამისწორდა, ყველაზე მეტად გამისწორდა backstage-ში მუშაობის პროცესი და ხალხის ჩართულობა და ბახ-ბახე ეგ პროცესი გამისწორდა. კონცერტი რო დაიწყო უკვე. მე ცოტა თლად ჯერ ჩემი გემოვნების მუსიკა არ არის რა, სიმღერები. ანუ კეინის მსმენელი ესე. მსმენელი არ ვარ, ხო, აი ბავშვობაში სტრონგერ რაღაცებს მსმენი, მაგრამ როგორც ასეთი მსმენელი ხო, მე არ ვარ. რაღაცა შემოსება დაანჩენი ეს მსმენელი არ ვარ. ჩემი მსმენელები უფრო დაშლები არიან და არ ვგებიან ასეთ. იქ რაღაც მოკვდნენ. არა. ჩემები მოკვდნენ ზოგი. რაც აგვუსიანგი მე მგონი ცოცხალი არის. კაროჩე, AC/DC ჯერ არის, მაგრამ მოხუცები არიან, ხო და. კარგი გემოვნები. ხო და შესაბამისად ისე ვიყავი, რა თან აი თელეგრამ მუშაობდა, მე რეიწყება სიმღერა, კაი უსმენ რაღაც და ბოლომდე არ დავჭი წამოვედი. ვერ დავჭი, მოდი აქედან დავიწყოთ რა. ბიჭო, მე შურს თქო ვერ გეტყვი, მაგრამ ჩემცოლს ისე უნდა და ბილეთი, ბიჭო, რატოღაც გადავწყვიტე, რომ სამყაროს ფასი ექნებოდა ბილეთს რა თავიდან, აი რომ დაანოსდი, მე ვთქვი, ეხა ბინას რა გაყიდის, კეინის მოსასმენა თუ რაღაც და მე ჩავხედე, ბიჭო, ეს არ ნიშნავს 150 ლარი ცოტაა ძა, მაგრამ იმ პირობითობასთან რაც თავში მქონდა 1-3000 მაინც მეგონა. ბიჭო, ბოლო დღეს აღმოჩნდა, რომ რამე რო ყოფილიყო ვიყიდი. მაგრამ გამართლებაც გინდოდა. გამართლება რა გქონდა? რიგში რო ჩადგები ან 100-6-1000 რაღაც ისახკარ რაღაც მილიონ რაღაც ადამიანი ხარ. ბილეთის აყიდლა? ხო. მანდ ხო ტრაფიკიც ხო არის და იჭედება ხოლმე. ზუსტად, ანუ 200 ხარ, ხვდები, ანუ. გადამყიდველები კიდე ვიფიქრე, მაგრამ სანდო არ არის რა. მე მიყიდია გადამყიდველებისგან. და მოწყობებული. არა, უცხოეთში ორჯერ, ერთხელ მოვტყუდი, ერთხელ პირველი შევედი, რომ შესულიყავი რა. ეგენი ხო ბევრს აძლევენ და მაგ თემაში. აი მე არ გადამყიდველისგან არაფერი არ მეწევ. ძალიან რისკი არის ხო. მაგრამ ჩემ სპექტაკლზე მახსოვს, რომ შეყრის ბილეთები იმდენად დეფიციტი იყო, ანუ 15 წუთში იყიდებოდა 3 თვის აფიშა ხოლმე რა და 50 ლარი ღირდა სპექტაკლის ბილეთი და გადამყიდველები გარეთ. მაშინ ხელზეც იყიდებოდა ხოლმე თავიდან ბილეთები 200 ლარად ყიდიდნენ ბიჭო და მე ვიღაცები მოდიოდა რომ გადაგვაგდეს და პროსტა რაღაც ფურცელი მოქცდა და მე გადაწყვეტა რომ მარტო თიკეჯიზე თუ რაღაცაზე იქნებოდა. ანუ აი პირადი ვიღაცისგან ბილეთი ესე არასოდეს არ დამითრევია რა. ხო, რისკია რა. კაროჩე, ესე იგი არ შემშურდეს. ეგეთი ისიც აი ვიცი, მე იწერებოდა რომ საშნელი აუდიო სისტემა იყო. ცოლის გამო თუ შე თუ გონებ, მაგრამ ახატია კეინი ვესტი. ვენაცვალე ჩანთებში თუ რა, გაპრაჯულ ცოლში თუ რაც არის, როგორც დადის, მაგრამ მე დიდათ არ მქონდა, ჩემ ცოლს. გული არ დაგწყდეთ, მოდი ასე. ყველას თორი რო ერთნაირი იყო. ყველას. მთელი საქართველოს თორები იყო, ვაფშე ერთნაირი. თითქოს ერთად იჯეკით. ერთი კუთხიდან და ერთი კუთხიდან უყურებ. ბიჭო, UFC-ს უყურებ? აი UFC-ს უყურებ, აი როგორ მაყურებელი ვარ, იცი, აი ქართველებს რო უყურებ ეგ თემაში ვარ. აი აქტიური მაყურებელი ვერ ვარ, სხვა ჩხუბებით რაღაცეების. მაგრამ ეს ჩვენი ამბავი იცი? ჩვენი ამბავი ის. რატო ეხლა რატო მინდა დავუმეჩვე იმ თემასთან, რა კომპეტენციის თემა. მედიება. ეს არის პირველი პოდკასტი, რაც მოხდა ის, რაც მოხდა, მეგობრებო. მას მე. მე ჩემი აზრი ერთხელ დავაფიქსირე პირველივე დილით გაბრაზებულზე. რა იყო შენი აზრი? რომ ყველანუ პროფესორობს რა. პროსტა როცა ვერ ერკვევი, მესმის რომ გული ტკივა და ჩემთვის ეს იყო რომ საქართველოს მარცხი იყო მთლიანად. მაგრამ ისეთ მე რამ მასპიქნა იცი შეურაცხყოფელი ბევრი კომენტარები ვნახე რა. ის კი არა რომ გაყიდულიას თავით, იმენა შეურაცხყოფელი რა და ამ ბიჭებს არაფერი არ გაუკეთებიათ ისეთი, რომ აი ეგეთი კომენტარი დაწერო, ხო ხტები? ნუ მარცხი გასაგებია. ის რომ ეხა გამოძიება დაიწყო რაღაცა დანავაითმა და აანონსა რომ მართლა შეიძლება ხო რავი დღეს უსმენდი რომ რაღაცა სტეროიდებზე შეიძლება იყოს და დაანონს მაგას მნიშვნელობა არ აქვს რა, ანუ მოიგებ და წააგებ და ზე არ არის. აქ არის მიდგომაზე რა, პროსტო ყველა ნაწყენ გულზე რაღაცებს ვისვრით ხოლმე ისეც რომ მე ბიჭო ტეხავს რა. ანუ მე ეგ გამიტყდა. ასე ჩემი მოსაზრება მაგ თემასთან დაკავშირებით ბევრმა უმწერა რატო არაფერს არ ამბობ. ჯერ არ ვალდებულება არ მაქვს რაღაც მოგინდებათ რამე ვთქვა. მაგრამ მე ძალიან გული მეტკინა, ისევე როგორც დარწმუნებული ვარ ყველას. წარმომიდგენია ჩვენ თუ გულეთ პროსტა ვაგაზე მინდა რა წარმოგიდგენია. ჩვენ ხო ესე გვეწყინა. თვითონ ეხა იმ ბიჭის პრიზმიდან შეხედეთ რა. პროსტა რა კონტექსტი გაიაზრეთ და რა მოხდა. როგორ მინდა რომ სიმართლე აღმოჩნდეს რომ სტეროიდებზე იყოს და ანონიმური იყოს ეს რაღაცა ბრძოლა და თავიდან ჩაინიშნოს თუ რაც იქნება, მაგრამ ნუ მოდი დაუშვათ ის თეორია რომ არისო რა სტეროიდებზე და ჯერგერთი ეგეთ ხელწამოსაკრავი ბიჭი არასოდეს არ ყოფილა. კი ქონდა ანდერდოგი იყო, მაგრამ ჯასტინ გეიჯი არის ლეგენდა. ნუ ვინც ვერ ერკვევით, გეტყვით რომ ლეგენდა არის და
ყველას აქვს აი ეგ რაღაცა ერთი პანჩის შანსი რა. ზუსტად. და ამ ტიპმა გამოიყენა კარიერის ბოლო-ბზოლა უნდა ყოფილიყო, უნდა დაემთავრებინა უკვე მიდიოდა, ჩემ ხელა არის და ეგ უკვე დიდი ასაკია MMA-ში. პროსტა მოახდინა სასწაული. თუ იმ შემთხვევაში თუ ეს არ არის ჯონ ჯონსის ისტორია რა, რაც არაერთხელ ქონია ეს თქოზე ჯონ ჯონს. მაგრამ თუ ეს მოხდა, მას ულოცავ და პროსტა ზუსტად ვიცი რომ ილია დაბრუნდება ალბათ. ანუ იმაზე ვიღაც კომენტარი წავიკითხეთ ძალიან გამეცინა. პროსტა რა ქნაო ტიპმა unlock-ი გაუკეთა ილიას როგორ პერსონაჟს იცი ამითიო რომ აი короче არ უნდა ეკნაო რა ისეთი პერსონაჟი დაბრუნდებაო ეხაო გაბრაზებულიო რომ ანუ პროსტა დანძრეული აქვს სამყაროსო და აბსოლუტურად ვიაზრებ რა ანუ ტიპს ეხა აი unlock-ი უკნეს ყველაზე dark side-ის აი დაბრუნდება Darth Vader-ი აქამდე იყო პროსტა Skywalker-ი და ეხა დაბრუნდება როგორი Darth Vader-ი იცი რომ აი და დაბრუნდეს უეჭველი ანუ აი პროსტა უეჭველი ვიცი რომ დაბრუნდება ეს ის არა თავს რო ინუგეშ ეფექტემა არ არის რა აი პროსტა ვიცი რომ დაბრუნდება მაგრამ რატომაც წამოვიწყე ეს თემა აი ეს კომპეტენციის ამბავი რა ისევ ამას უბრუნდები ჩემთვის მაგას განასახიერებს რომ ყველას კარგია თუ ცუდია ეგ მოდი 100 წლის მერე შეაფასონ რომ ეპოქა ეგეთი რომ ყველა შეგვიძლია ვითლიკინოთ მაგრამ რამდენად საჭიროა ვაფშე შენი აზრი და აფიქსირო აი მანდ უკვე თავარი შეკითხვა არის რა მე ასე ვფიქრობ შეიძლება მე ძალიან ვწდები იცი რა ეს საუბარი შეიძლება სამდე მივიდეთ იცი აი აზრის დაფიქსირებაზე რო ვიკოცნაოთ ხა რა შეიძლება რომ მიკროფონები გავწევ და ვიკოცნაოთ იქამდე შეიძლება მიხვით ეს სერიოზულად რაღაცაზე გადავდივარ აი მაშინ იქამდე მივიდეთ რა ხმის მიცემის უფლებაზე არჩევნებში დავაი გავყვეთ ხო აი მაგას ვიზარდე რომ აი ყველას უნდა კონდეს ანუ აი ფსიქო მაგალითად არ უნდა ბარდებოდეს სიტყვაზე თქვა რაღაც აი ეგეთ თემამდე შეგვიძლია მივიდეთ და განვიხილოთ ბიჭო, აბსოლუტურად გეთანხმები. მაშინ ის კრიტერიუმი ჩავამატოთ 18 წელია მისაღები? ხო, ეგ ცალკე თემაა კიდევ. მაკედან დავიწყე. ანუ ადამიანი 18 წლის ასაკში იმდანად გააზრებულია, რომ ქვეყნის ბედი გადაწყვეტა. 18 წლის ასაკში ქვეყნის ბედი კი არა. ცხოვრებაში რა მინდოდა, კარიერულად იქნებოდა თუ რა, აი მე გავიგე რა ვირო. დღემდე ვადგენ. დღემდე იმაში 38-ის ხდები, დღემდე ვადგენ რა მინდა. ჩუპაჩუპსი მევასება თუ მამალო, ეგ ვერ გამიგია ბოლომდე. ხო, არ მაგ კონტექსტში ბევრ რაღაცაზე შეგვიძლია ეგრე ვთქვა და გეთანხმები კიდევ უნდა იყოს ფსიქო. პროფესორობას რაც შეეხება, ანუ ეგ სამწუხარო რეალობაა რა. აი ამარტ ყველა სპორტში ეგრე არის რა და არა მარტო საქართველოში ყველგან ეგრე არის, რომ ადამიანი იგივეს მისკენ არიან, მარცხდება, მერე მიდის ის რა და ბევრს აქვს ნათქვამი, რომ ხო, მოკლედ. ეგ მასე არის კი ბატონო, მოკლედ ილია უნდა დაბრუნდები. უნდა დაბრუნდები და უნდა დაბრუნდე და სახე გეხვეწები რა ისე დაბრუნდი როგორც ვიცი რომ დაბრუნდები და პოდკასტში გელოდები. ეს არის ანუ ყველაზე დიდი ოცნებაა ბიჭო. ანუ აი ერთადერთი ტიპი ვიზაც აი ვოცნებობ რომ პოდკასტში იყოს არის ეგ. და რატომღაც ჯერა თუ ადრე თუ გიან ყველა პონჩი რატომღაც ჯერა რომ ადრე თუ გიან ეგ პონტი ამიხდება. თან მაწყნარებს ის რომ შეპირებულია, ანუ კიდე ერთხელ ეს სამოჭერით გეხვეწებ, ყველამ დათაგეთ და ჩაუგდეთ. თან შეპირებულია. ამას სუპედალირებს სუ, იმიტომ რომ თავს მიშვიდებ არცალია ხა და ნამდვილად არცალია, მაგრამ მე მჯერა რომ ადრე თუ გვიან იქნება. ოკეი, მიხარია რომ პოპკულტურის თემაში, ჩემთვის ანუ როგორც შენ თქვი რა, არის რაღაცა თემები, თუ აღმოაჩინე რომ ტიპს ეს თემები მინიმუმ ის ინტერესის სფეროში შეიძლება პროფესორი არა უფრო მაახლოებს შინაგანად რა, ანუ უფრო всё home ხდება, იმენა ჩემიანია თუ რაღაც. შენ რა თემებს ახსენებ? პოპკულტურის გავლენა, ვაფშე ვთვლი რომ უდიდესი გავლენა ყველა ფერზე ალბათ დაწყებული ჩვენი გადაწყვეტილებებიდან, სტილიდან, ცხოვრების არჩევანიდან, ეს არის თავის დროს მოწოდებული და დღეს ინტერნეტის ეპოქა არის, პოპკულტურის გავლენა არის ძალიან დიდი. ან უზარმაზარი. მევასებიან ტიპები, რომლებიც ერკვევიან. ანიმე როგორც აღნიშნეთ, გევასება. რა დონეზე გევასება? რამდენი წლის ხარ მოდი, ახლა მე და ეპოქები რო დავაწიო ანიმესი რა. 29-ის. 29-ის, ჩემზე ხარ 9 წლით პატარა. და გვიან დავიწყე. შენ პოსტფაქტუმ უყურებდი უკვე დიდ სამეულ სიტყვაზე. კი, მაგრამ ცოტა გვიან დავიწყე ყურება იმ თემაში, რომ აი ანიმეშნიკი ეგრეთ წოდებული, ჩემი ძმაკაცი რომელიც რაღაც აი მთელი ცხოვრება ცდილობდა რომ ეყურებინა ანიმესთვის და რაღაცა. იმას არ გულისხმობ რომ ბავშვობაში ეჩალიჩებოდა ხო, იმას არ გულისხმობ ხა ბავშვობაში ნარუტოს უყურებდი, მაგაზე არ მაქვს საუბარი რა. რომელიც სხვათა შორის დიდობაში არც მინახავს მე რა და რევოჩი უნდა გავაკეთო რა. ხო, რამე დიდობაში არ მეუთხარი ჩემს. ხო და აუცილებლად. გეტყვი, პირველი ანიმე რაც ასე მაიძულად დამსვად და მაყურებიან როცა რა. Death Note. ხო. ეგ პროსტა რეცეპტია. ხო, რეცეპტი არის და არის სწორი რეცეპტი. ვუყურე და
ეს რა იყო? ანუ როგორ ვიყავი, იცი? მე რო ვცადე რაღაცები, მაგ პერიოდში ჩემი ვცადე რა. მაშინ ვცადე, მე მგონი, მე რო ვცადე ტოკიო გული და მაგრა გამიტყდა პირველი ორი სეზონის მერე მაგ გადასვლადეს ნოტა. ცუდიანი მე არა, პროსტა გადასვლა. გამიტყდა მე რაღაცები. მე მგონი კოდგეას უყურე. თანმიმდევრობას ვიხსენებ ხა დაახლოებით და გეასი ყო. ხო, გეგე. ძალიან კარგი იყო. და აი მე ვერ ვიხსენებ კოდგეასის მერე უკვე Attack on Titan-ზე გადავედი, აი გარმახსოვს რა. კარგად არ მახსოვს რა. არა, ცუდი არც ერთი არი მე არ გინახავს. მე ერთმანეთზე უკეთესებია სხვადასხვა ასპექტებში. მაგრამ ეგეთი დიდი ანიმეების ტიპი ხარ? Jujutsu Kaisen-საც უყურებდი, მაგრამ ბომდე არ გავსულ ვარ ჯერ. ხო. და იქით რა კი Demon Slayer-ია. Demon Slayer-იც აი ყურე ეგ არის თემა, რომ Jujutsu-ზე და Demon Slayer-ზე ჯერ ბომდე გასული არ ვარ, ანუ უყურე. ცოტაა ძალიან. ანუ ხო, ცოტაა, მაგრამ არის რაღაცები რაც სანახავი მაქვს და პლუს ხო Ghibli არ ვიცი როგორ ვთქვა, მაგის ხო Ghibli სტუდია არ არის, Ghibli. Miyazaki სტუდიაზეა. ხო. და ეგ იყო ჩემი ბავშვობის ტკივილი იყო. რა პონჩი. მაგრამ ეშინოდა. Miyazaki-ს რო ყველაზე კეთილი ანიმაცია. აი იმის მეშინოდა ხვდები აი. შავი ტიპის. და ეხა დიდობაში რო უყურე მე წლების მერე. საუბარი არის Spirit TV-ში ტიპი რო არის რა. Spirit TV-ში რო შავი რო დადის რა. დინარის ღმერთი ვინც აღმოჩნდა აბანოში. ხო და მაშინ მაგრამ მეშინოდა და ღორების სცენაზე მეშინოდა მაგრა რა მაგ. მე ხა დიდობაში რო უყურე აი დაუტყდი. და აი გენიალური არის ხდები? გენიალური. აი რამდენად ძველი არის, ლამაზად არის გაკეთებული. და აი მე მიყვარს ანიმეში კიდევ აი მიყვარს ესთეტიკა მიყვარს რა. აი საჭმლის ესთეტიკაზე ვაბოდებ საერთოდ რა. აი უყურებ და მოგშივდება რაღაც. Miyazaki-ს ეგ აქვს. ხო, ეგ აქვს. საოს თამბუჭო ეს ხელწერა რაც აქვს, ერთი უნივერსი არის თითქოს რა, რაღაცა პერსონაჟებს სხვადასხვა ანიმეშიც ნახულობ რა მაგისი. მე ეგეთი თბილი აი ეგეთი სითბო რაც Miyazaki-ს აქვს, ვაფშე ანიმე სამყაროში არ მინახავს რა. მანგა მარტო ერთი მაქვს აკითხული, იმიტომ რომ არ ვიცი, მაგ პერიოდში კარგად Attack on Titan-ს უყურებდი, გამოსული არ იყო და მაგრამ მაინტერესებდა რა მოხდებოდა, მე მანგა წავიკითხე. და უკვე ანუ ვიცოდი როგორ სრულდებოდა. აი მაგ მე მენძრევა მანგებისთან ვერ ვარ ისე რა. ანუ აი კომიქსებთან უფრო ვიყავი ჩავსდარი ვიყავი და მაგრამ მაინტერესებდა. ბევრი მეუნება რომ ბევრი დერსკი ანიმეს მანგა მაქვს დასაკითხე და აუცილებლად წავიკითხავ, მაგრამ მე მაინც აი ხა მარტივი მოსახმარია უფრო რა ჩემთვის აი რა. თავისთავად უფრო მარტივი არ, პროსტა მაშინ ხო გამოდიოდა. და აი როგორ იყო ის დასულდა და ერთი წელი არ უნდა დაიდოს რა არაფერი და არ შემეცლა, მაგრამ მაინტერესებდა იეგერის ისტორია საწავიდოდა. გევასა ფინალი. შენ რომელი სექტიდან ხარ, ვინც იძახის რომ ამათი და ეს რა ფინალია? არა, რაც 50-50-ზე ვარ დაახლოებით. რაი, თან არც იქიდან აი მართლა mixed feelings მაქვს დასასრულთან დაკავშირებით. ანუ Boys-ის ფინალია შენთვის? არა. ალბათ არა. არა, ხო? ალბათ თლად არა. բայց ერთად Boys-ი და Game of Thrones-ის ფინალებს როგორ შეადარებდი? ანუ რომელი უფრო კატასტროფა არის შენთვის? მოდი ესე გეტყვი რა, Game of Thrones-ის ფინალი ჩემთვის უფრო კოშმარული იყო, იმიტომ რომ Game of Thrones-ში თვითონ ეს ტიპები იმდენად არაფრის მომცემი ანტაგონისტები იყვნენ. ანუ პროსტა მაშინებდნენ და არაფერი არ მინახავს მათი. Boys-ში მთელი პროცესის მანძილზე ვხედავდი პროსტა საშინელებებს და ფინალი სუსტი იყო. მაგრამ იმდენი თეორია გავიგე, რატო იყო სუსტი, რომ ბიუჯეტი არ ქონდათ, რომ ის ლეტვა გადაეღოთ Homelander-ის თუ რაღაცა, მაგრამ სკრიპტი რაც უნახე ის რომ გადაეღოთ, ის ვაფშე პიზდეცი იქნებოდა, მაგრამ სუსტი იყო, თუმცა ასატანი რა. აი ის იყო, რომ რა ქნა, ხელი გაუშვა და იჭირა და თხარა, ანუ ხო არ გადაო. ამით იმაშინებდით ამდენი ხანი ის ბევრად ცუდი იყო. აი ძალიან იმედ გაცრუება იყო. თან მაშინ ვუყურებდი, აი დიდებოდა დილის 6 საათზე რა, ვიგვიწევდი ვეჩექი რაღაცა. აი შენ ეგრე მე პოსტფაქტუმ ნახე. მინდა მკერავდნენ, არ ვნახულობ. მართლა. ვაფშე არ ვიყავი მაგ სექტიდან და იმ მკერავდნენ და მე მეთქი კაი დავიწყე და დამევასა მაგრად რა. მაგრამ მე ვარ სხვა სექტაში ვარ. აბარა სექტა. მე ვარ Better Call Saul-ის და Breaking Bad-ის სექტაში ვარ რა. on ძალიან სექტაში ვარ. Welcome. ერთი მეც იგივე სექტა მყავს აქეთ რო იცოდი. ხო არ გადაო. მაგის ძალიან სექტაში ვარ რა. მე ვთვლი რომ მაგაზე დიდი TV show არ გაკეთებულა ვაფშე. Breaking Bad-ი ჩემთვის არის ნომერ 1, რაც კი სერიალის კონტექსტში გადაუღიათ კამერით ალბათ რა. და აი თავ უყურებ აი რიფიძე მაქვს ალბათ ყოველ წელს მინიმუმ. პროსტა შედევრი. ის Better Call Saul ანუ ძალიან კლასნია, ძალიან მევასება, მაგრამ კიდე მაინც ანუ ის რო არ იყოს, იცი როგორ მინდა ხოლმე შევაფას, ხო, აი ცალკე რო ჩამერთო, ჩემთვის არის ოზარკის ლეველის რა, ოზარკი ძალიან კლასია, მაგრამ ცალკე რო ჩაგერთო,
ან სამძიმე საყურებელია ხვდები? ხო, მაგრამ არ გექნებოდა აი ამდენი გარომანტიზირება, ზუსტად, ის რო არ ქონოდა, ის backstory რაც Breaking Bad-ში არის. Soul-ის ისტორია ძალიან საინტერესოა, საოცარი არტისტია, საოცარი განვითარება ამბის, მაგრამ ეს რო არ იყოს, ხო, იქნებოდა კლასი სერიალი. ამიტომ მაინც Breaking Bad-ი ალბათ არის ძალიან ტოპარი. რა ყველაზე ერთ-ერთი დერსკი სერიალი. ბოლოს სხვათა შორის უყურე იმას. ეგეც გამისწორდა. არ მქონდა ნახი Succession თუ იცი. Succession მოიცა რატომ აი მილიონერების თუ მილიარდელების ოჯახი რო გლისში მაგ და აი საუნდტრეკი მომწონდა მაგის და მაგიტო ჩავხდე რა და მე გამისწორდა. კლასნია? გამისწორდა. ხო, ჩემი ლისტი ერთხელ უნდა ჩავაგდო პროსტა რა. ანუ იმ დღეს გადავხედე, მე თქვი, რამდენს ვფიქრობ, რომ ვიცხოვრო. ანუ რამდენი წელი მგონია, რომ ვიცოცხლებ, რომ ეს ყველაფერი პროსტა უნდა ლისტი არის ხო. აი 1 საათი ვშვებოდი, აი ამას რა. და ეხა კიდევ ერთი მათ საერთოდ. დავაი. დაკარგულები. ლოსტი? ბავშვობაში პირველი იყო რა. ეგ და Prison Break იყო ალბათ თანაბრად Prison Break-ი არ გავყევი. ლოსს უყურებდი რაღაცამდე. ლოსტი ჩემთვის ბევრად მაგარი არის ლოსტი იდეაში. თუმცა ჩემთვის უფრო ადრე რაც იყო, ის უფრო მაგარი იყო. X-Files-ი რითიც ვაფშე დაიწყო მგონია ეგ პონტი რა. დევიდ დუხოვნი და გილიან ანდერსონი მისტიური გამოძიება. არა, ეგ ვიცი კაცო, მაგრამ ეგ იყო პირველი სერიალი, რაც აი მერე რო პოსტფაქტუმ აღიდგენ, რაც მინახავს. მერე იყო ლოსტი, მერე იყო აი Prison Break-ი 24 საათი თუ რაღაცეები. მარტო ლოსს გავყევი. ჯეკ ბაუერი იყო 24. ხო, აი რაღაცეები მახსოვს რა და გავყევი ლოსს შუამდე, დღემდე არ მინახავს. ლოსს გავყევი შუამდე, ხო ფიქრობ ნახო თუ არა. ფილმებში როგორ ხარ? ფანტასმაგორიულად. არა სერიოზული პოდკასტი. ფრაზა იყო ფილმებში როგორ ხარო. ფანტასტიკურად ხო უთხარი, ეს კამერები გადავტვირთე. და მე მოვაყოლე მე რა, რომ ძალიან კარგი რაღაც მითხარი. გუშინ უყურე Obsessions, რომელიც გადაიღო YouTuber-მა 750,000 $750,000, 100 მილიონს აცდა უკვე. რა 272 მილიონია box office-ი გუშინდელი. მე 100 მახსოვდა. 224-ია თუ არ ვწდები Backdoors-ის. მე აი მაგ ფილმს რო უყურებდი, აი მაგრა ვიცი ამოვნე რა. ორნაირად ვიცი ამოვნე. ერთი რო კვდებოდი სიცილით. არის ეგეც კი. და მეორე აი დაძაბული ვიყავი. ძალიან დაძაბული ვიყავი რა. მაგით რა მოხდა? პროსტა იაზრებ რა პრეცედენტი მოხდა. შეიცვალა. ჰორორი ჟანრი შეიცვალა ჩემი აზრით. ჰოლივუდი გადასულია ბეჭდვაზე. ფილმების, რომელიც უჯდებათ მინიმუმ 200 მილიონი და ფიქრობე რომ 400 უნდა ამოიღო მინიმუმ რომ გასწორდნენ, იმიტომ რომ ნახევარი მიაქვს 50% კინოთეატრებს და იქ დატვირთვა მოდის კინოთეატრებზე. ანუ 500 თუ არ ამოიღებენ 200 მილიონიანი პროექტი ჩავარდნილად ითხოვა მეგობრებო. ამიტომაც უყურებთ ყოველ მეორე ნაგავს. უცებ მოდის იუთუბერი შეგიძლია შენი პარალელი გავო. იუთუბერი მოდის იღებს მწოველებს და ცulis ყველაფერს მოდის იუთუბერი, რომელიც $750,000. გასაგებია რომ საქართველოს კონტექსტში $750,000 დოხვია, მაგრამ იქ არის ერთი კათერინგის ფული, ანუ ერთი დიდი კრუ და კასტის ჭამის დღეს განასახიერებს ალბათ. იღებს ფილმს, ეს არის ჰორორი, რომელიც ჯერ აი როგორ რა არ მინდოდა, იცი მეთქი სუბიექტური არ იყო, ეს არ კონდეს თავში, რომ 750,000 და ვაპატიოთ, ეს ვაპატიოთ. არა, ფერის საპატიებელი არ აქვს. ჩავი ფსი, აი ვაიმე ხალხო, ღამის საძინებლის სცენაზე მე ვთქვი, პროსტა ცუდად გავხდი მაგ. ან ის რა კლასნი გოგოა. ძალიან მაგარი არის. აი ტოპ შესრულება. 750,000-ად გადაიღო ფილმი, რომელიც ერთი თვის გამოსულია და მოხსნა სოფლიო რეკორდი, იმიტომ რომ მაგდენი საკუთარი თავი არ ამოუღია არც ერთ კინოპროექტს, არასოდეს. ანუ ავატარები და რაღაცეებით რო აიღოთ, ის საწყისი ბიუჯეტი არის 300-400 მილიონი. ერთი გამოგჩა თან. რაღაც 25 დღეში გადაიღო. ხო რა, რაღაც არის 5 წუთში გადაღებული არის და 200, აი რაც ვთქვი, 300-მდეა მისული და მეორე ფილმი. შედარებით ძვირი 10 მილიონი დაუჯდა, თქვია Backdoors, ეს არის ცნობილი მიმართულება თამაშების, როდესაც აი სულ ლაბირინთებში რომ მიდიხარ და აი თამაშების მე დიდად არ ვიყავი მოყვარული, მაგრამ პრინციპი ვიცი რა, ეს რაღაცა ჰორორის მიმართულება, ერთნაირ ლაბირინთში რომ მიდიხარ, უცებ უკან გაიხედები, არავინ არ გამოიხედები და აგეჭითება და მოგზდებს. კაროჩე, რომ შევადარო Obsession-ი ბევრად მირჩენია, მაგრამ ეს Backdoors, ანუ აი პროსტა რევოლუციებია. რა ტიპებმა შეცვალეს კინემატოგრაფის მიმართულება, რომ შეიძლება კარგი იდეა თუ გაქვს, ნიჭიერი კასტი თუ ყავს, ნიჭიერი კრუ თუ ყავს, შეიძლება ორ ლარათაც, თურმე იქაც კი გადაიღო შედევრი რა.
მაგრამ იცი რა არის მაგ obsession-ში? აბა? ის გოგო ძალიან გაუვარდათ. ანუ მაგრა ძალიან კლასნი გოგო. და მე რო უყურებდი როგორ იღებდნენ რა მაგ თემებს და ბიუჯეტი რო დაბალი მქონდა. კაფის სცენას ვამბობ, ხო? მე ვამბობ, no. რა კარგია. აი როგორ ვიყავი და იმ დროს და ნუ აკეთებთ მაგის ბანს პაროდიებს გეხვეწები TikTok-ზე. გთხოვთ, ანუ გოგო მიწვალა ითამაშა. Просто no-ს გაკეთება ანიშნავს თამაშს. გეხვეწებით ტიპი. პატივიაცით იმ გოგოს შრომას, იმენა საოცარი სცენა გააკეთა. ძალიან უკლასნეს. და აი მე რო უყურებდი აი რაღაც თემებში სად ბიუჯეტი რო არ ქონდათ როგორ უწევდათ გადაღება მაგალითად ერთი სცენა გადაიღეს სადაც ეს სწრაფად რომ მოძრაობს რაღაც აი ხო საშინლად როგორ დაგაჟრიალებს რაღაც ეგეთ სცენა არის რა და ეგ თურმე გადაიღეს slow motion-ით ნელა პირიქით და მე აჩქარეს და მაგიტო არის ეგეთი creepy რაღაცა გააკეთებდა ორლარად და იმ სცენაზე სუდად გავხდის გამით რო დგას და იმას უყურებს იქ რაღაც რო ძინავს ბიჭო ფინალი პროსტა თქვი ფინალი ძალიან ეხლა პროსტა როგორი ფინალია ხო იცი ფინალი როგორ იყო ორი დასასრული გადაიღეს აი გარვიცი კი ორი დასასრული გადავიღეთო და მე გამოკრა და ეს და არა იქ პირიქით ისკუდება აუ სპოილერები არ მინდა ხო არა ბეს მაგას და ისკუდება ბაზარია ხო. მაგრამ მე ვთვლი გენიალური ფინალი ძალიან მაგარი იყო აი თან ველოდი მაგ ფინალს აი ერთი წამიც მოესწრება იცი რა ერთ მომენტში თან ჯერ ხო იცი გვიან დავეწიე ხო გვიან მივხვდი დასასრულს ის რო შეჭამს და იქ ხმარო არის და იმან რაკნა მე როგორ საუბრობ არა ჩემებში დღეს უნდა დავტოვო ვექტორსიც ჰქონდა და ობსეშენიც ჰქონდა ყველა პონჩი მაგრამ არ მინდა დავასპოილერო ხალხი მინდა რომ სანახავი ფილმი არის ბაზარი არა ჰორორი შეიძლება არ იყოს თქვენი და ჩემიც არ არის როგორც ასეთ დიდად ჰორორი მე მიჭირს ყურება ცოტა ფუსი ვარ მაგ თემაში მაგრამ აი ცუდა მაგრა გამისწორდა რა ძალიან სიამოვნებაა 100%-ით ამასთან ვარ просто დღეს მინდა და დაუღრილიყავი იმდენი მელაპარაკა მაგაზე. და მე გუში უყურე და უკვე იმებში ვარ. თან შეკინოში მე ბაიძე უყურებ. გატეხილ საიტებზე ხო ის თან რაღაცას ვამონტაჟებდი, რაღაცა სკრიპტს წერდი თუ რაღაცა და თან ეს ფორმატი რა. ანუ კინოთეატრში ვაფშე სხვა მუღამი ექნებოდა იასნად. ეს მოდი ვაღიაროთ რომ ეს ორი არის გამონათება კარგი შედევრის. იმდენი ცუდი რაღაც ვნახე ხა ბოლოს. აი მე მაგ დღეს ეს აფსეთები ქვია ხო თუ რაღაც. Короче, იმედგაცრუების თვე მქონდა მიდი აბა მითხარ. თან მოდი კაი და მე მოსხალში ერთი რაც ვნახე გამისწორდა. მოდი თან დღეს უცნაური ის იყოს რა, რჩევების დესერტი კი არ დავარქვა, პარალელურად დავიწყოთ პაходу რჩევები. კაი, მაგალითად უყურე, ბუგონია ვნახე და გამისწორდა. გაქვს ნახე? ბუგონია. ემას თაუნი თამაშობს, პოლონური ფილმი არის თუ რაღაცა ევროპული ფილმი არის, მაგრამ ემას თაუნი თამაშობს. ძალიან. და კიდევ ვიცი ვინ თამაშობს? Breaking Bad-ში ინბოქს რომ მოკლავს. ქერათმიანი ბიჭი. ურა მაგარი არტისტი, ეგ ძალიან მაგარი არტისტი. ძალიან ტოპ არის, ეგ თამაშობს. არ მაგრამ. უყურე გეფიცები. რა სიუჟეტი და დაახლოებით რო გამახსენებ. სიუჟეტი არის ეგეთი რომ ამ ტიპს გონია რომ უცხო პლანეტელები გვაკონტროლებენ. და ცოტა გარეკილი აქვს და აშლილობა და რაღაც ეგეთ თემებზე არის და მე უკვე მეც არ ვიტყვი იმიტომ რომ არა ესე იგი უეჭველი ნახე რა აი ლობსტერი რეჟისორი ვინც არის მაგის გადაღებული ხო რეჟისორი არ მაქვს სახელი ვინ არის აი მაგის გადაღებული არის ეს ოკეი მაგეც ეხა ჟორიკ ჩაიწერელი სჭირდა ემატა იმელის მაგრამ რაც თქვით ბარემოდი დავტოვოთ რა ერთი იყოს ობსეშენი რჩევა საერთო რჩევა და მეორე ჩემი რჩევა პაходу იყოს ბექტორსი ნუ მაგას წავალ ნახავ ხო ნახე და მე ეგ ამიზიარე პროსტა ემოცია რა აი თუ 100% თუ აფასებთ ობსეშენს 95-ია ჩემთვის აი ეს ბექტორს კი აუ იმიტომ რომ თან არტისტებიც და ნუ აი მაგარი ეს ორი კაი მოდი ახლა გადავიდეთ ცუდებზე რა ბოის არ გავიყვან ცუდებში. ხო, სერიალია ჩერი. და მინდა რომ თან არა სერიალებიც არის რაც მაგ ცუდები, მაგრამ კონტექსტურად აღვიქვა ხოლმე მაინც რა, ანუ ვერ დაუკარგავ იმას, რომ საერთო ამბავს, ანუ ჩემთვის ეგ ბოისის ეგეთი ფინალი და გაფარჩაკებული ჰოუმლენდერის ესე ნახვა, მაინც რაღაცა სხვა იდეის მატარებელი იყო და გაასწორა. ჩემთვის ფინალი მანდ ეგ კი არ იყო, ბუჩერის თემა იყო რა, ხავარი ფინალი რა. რომ ერთადერთი ბოროტება ეგ დარჩა და ნუ აი საინტერესო ფინალი იყო. მან რა გამიტყდა, იცი? ანუ სათვლი რომ ანუ ძალიან დაუგდეს ძალები. ტიპი ოთახიდან ვერ გაიქცა. ანუ აი ეგ იყო ჩემთვის რა. ის კი არა რომ სხვა ქალაქი არ დაანგრია და ეგრე უცებ დაბრიდეს თუ რა. ანუ პროსტა რანაირად ვერ გაიქცა. ჩემზე სწრაფად რატო ვერ დაფრინავდა? მე უფრო დიდ ნახტომს გავაკეთებ ვიდრე ჰოუმლენდერი. ანუ ეგ იყო სცენარებში პატარა ხაროზები რო იჩნდება ეგეთები, რაც აი
შეგიძლია შენ არიზამდი ეგრე და მარტივად დაალაგებდი უფრო იგი იტყდება მე ყურების დროს რაღაცა ისეთი რაღაცები რაც ჩვენ თუ ხდებით თვითონ რატო ვერ მიხვდები მაგას რომ Homelander-ი ეგრე კაი ვერ ახლა გაფრინდები სხვანაირ სერიალზე გადავალ მაგრამ Stranger Things-ში აი რაც ქნეს ეგეც ჩემთვის იგივე პონტია ჩემთვის რა ზუსტად. ვეკნას რაც უქნეს ზუსტად ეგ ამბავი აი მე იმედი მქონდა რომ გვატყუებენ ისევ იქ არიან კიდევ ახალი სეზონი გამოვა კიდევ რა ანუ მე დღემდე მჯერა მაგის მეც მჯერა სხვა მე მჯერა მაგის სხვა ძალიან მიყვარს Stranger Things და ამბობენ რომ შეიძლება წლების მერე რაღაც რო გაიზრდებიან გადაიგონო მაგრამ არ ვიცი ნახოთ მინდა რომ ისეთი ეპოქაა რომ უეჭველი გადაიღებენ და საჭიროც რო არ იყოს აი ხა მაგასე გადავალ ალუზიაზე ეს ეხლა რა ჩვენ ვთქვით ეს ჩვენი იმედგაცრუებებია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ცუდებად არ მინდა შევრაცხო. აი ხა რასაც ვიტყვი, მინდა ჩემი სუბიექტური აზრით სირცხვილი და ცუდი. მე ვარ იმ ეპოქის ბოუში, ვინც გაიზარდა Scary Movie-ებზე რა. ანუ ჩემთვის ეს იყო ერთ-ერთი ტოპ კომედია პირველი რა, პატარა ვიყავი და Scary Movie-ები როცა გამოდიოდა. მე ვაპირებ წასვლას, ცუდი არის. აუ არ მინდა რომ ცუდი თქვა. მე ემოციას სიუჟეტს არ ემოციას გეუნებ. მე ესეთი ცუდი მართლა ჩემს ცხოვრებაში არა ტრეილერს უყურე ძალიან კაი იყო ანუ ცალკეც რომ ენახა ხო ნაგავი იქნებოდა ანუ ნაგავზე ნაგავი იქნებოდა მაგრამ კონტექსტში რო აღიქვა რასაც ცდილობენ მე ესეთი ცუდი და სირცხვილი შეგრძნება და აი დაბიფიცები ყველაფერს ეგ ბიუჯეტი მომეცი ეგ ამბავის მიმიშვი მაგ ამბავთან შენც მეც შენც გააჩერე ვინც გინდა 100-დან 95 უკეთეს გადაიღებს როგორ უნდა მოახერხო ეგეთი ფილმი გადაიღო აი კინოთეატრში ნახე შეხო very scary movies-ზე საუბრობ არა კომედია scary movie-ზე ვამბობ კომედია very scary ხო very scary ხო მაგრამ ეწყინა კაროჩე ეს არის სირცხვილი სიუჟეტის საერთოდ არ ქონა პერსონაჟების გაბანძება ცუდი თამაში ერთი აი კუნთის ნასახი არ განძრეულა ესე ღიმილის ვაფშე ყველა მაქვს ნანახი ყველა პირველი ორი ვაფშე კლასიკა პირველი ორი ძალიან მაგარია დანარჩენებიც ისეთია ხო ეს არის გეუნები ძალიან ცუდი ხო მაგრამ ტრეილერს უყურე ანუ მეგონა რომ ვაუ კაი იქნება ტრეილერ მაგისთვისა აუ იცი ო მაგრამ ეს არ გეთქვა და ნებისმიერი ამი მაპატიეთ ეს ერთი მაგრამ ჰარჩევა აინც რა შეიძლება დაღოთ მეორე ესეთი კატეგორიული არ ვიქნები მაგრამ მეორე რამაც გამიტეხა მე მიყვარს Mortal Kombat. ჩემთვის Mortal Kombat არის ასევე ბავშვობა. აი, აგეროზის ადამიანი, მაგრამ ვითხრა რომ პირიქით უკუ გიждდება, წავიდა. ჩემნაირად ხარ. მეც ანუ მე ვარ ის ტიპი, ვინც გაიზარდა Mortal Kombat, ამ თაობა ვარ და მე მიყვარს ძველი პირველი ორი სერია, პირველი განსაკუთრებით და მე იყო ძალიან კარგი მინი სერიალი Kung Lao-ზე, ანუ აი ძველი რა იმ ეპოქის და მე უცებ ვინც არიცით გადაიღეს ეს. აი მოლოდინი რატო ქონდა? მოლოდინი რატო ქონდა? აი მაგას ეთყობოდა ჯიგრის გამო ბუჩერის გამო არა ეგ კლასნია მაგას ვერ და ეგ ძალიან კლასნია მაგრამ ანუ ჯერ პირველი სერიაც დიდი ნაგავი იყო შესაძლოა პირველი ძალიან ნაგავი იყო რაშუაში იყო რა სკარპიონი რა ჯოჯოხეთი მეორე სერიას რა უქნეს იცი რომ ნუ ერთი კარგი ჩხუბის სცენა არის წვეთში აი კუნგლაოსთან ჩხუბის სცენა ლუკანგის ეგ აი სცენა არის ეგ ხუც რო არ ჭობს თუ რაღაც მაგრამ ეს ჯიგარი ძალიან სასაცილო ჯონი კეიჯია, მაგრამ ფილმი არის, ვაიმე ხალხო, მე ვთქვი, რატო? კიდე კაი ფული არ გადავიხედე კინოში არ ვნახე. ხო, მე არ წავედი კინოში, იმიტომ რომ ვიცოდი რომ უეჭველი მე გასწრება. და თან გაგრძელდება. არამთავრებია. To be continued და ეს. კი, გაგრძელდება. ეხა იწყება დაჟე, უფრო მეცი, ეხა იწყება თურმე მან თავ დავიწყ. ან ორი როგორი კლასიკა გააფუჭეს იცი ჩემ თვალწინ და ზედიზედ ნახე ეს ორი რაღაც ანუ აი რა ძალიან გიყვარს ბავშვობიდან და აი არ გაუფუჭებიათ ეგ პირველი ცუდი იყო Mortal Kombat არ გივასე არა Mortal Kombat-ს ბიჭებს სხვა რამეს ვამბობ Mortal Kombat-ის ფილმის საშნელება იყო შენ ამის პირველს გავიდა ხო ანუ პირველი ცუდი იყო მაგრამ მეორე მაჯობა სიცუდეში მართლა დაჟე მეორე მაჯობა სიცუდეში იქ ცოტა ისა რა მაინც ეს სამურაილის სიჟუტკე სტილობენ რა აკიმენა არა პერს არ ცდილობენ თან ის მსახიობი მაგრამ ევასება ის Sub-Zero-ს როლს როას აი ბიზნესი არტისტი Mortal Kombat ძალიან Sub-Zero თუ მის სკორპიონი Sub-Zero არც ვიცი ვინა სახეზე ხო სკორპიონი შემეშალა ხო ძალიან ისეთი უკანასკნელი სამურაიდან დაწყებული რა ინსეფშენები და 1000 საოცარად ეს მეორე მაგრამ გირჩევთ თუ გინდათ გული გაიტეხოთ გირჩევთ მაინც კიდე მქონდა ერთი რაღაცა და სია გაქვს ასე მე მართლა ეს ტელეფონი აქ რაც მოვდივარ ხოლმე და რაღაცები უნდა ვთქვა რჩევებში აქ მაგ პოსტერების N რაოდენობა მაინც ეხლა უნდა გავყვეთ ცუდები ვთქვი გადავიდეთ კარგებზე
მიდიება. დავაი, ბარემ რჩევები დავიწყოთ. შენ გეჩქარება? არა, მე რაც მომდის რაღაცა. всё, დავაი. მოდი რიგრიგობით. დავაი. დავიწყოთ, რა ვერთი 5 6 7 შეიძლება მქონდეს მე. სადამდეც გვეყოფა რჩევები დავტოვოთ. ოკეი. დაიწყე. ეხლა რაც ვფიქრობდი მე, რა მომეწონა ბოლოს. მოდი შენ თქვი ერთი უცებ. ოკეი. მე არ მქონდა ნანახი, რატომღაც გამომჩა. ხო. ეს არის ფაუნის ლაბირინთი. ოკეი, მე ის არ მოგხსნა აი ახლა ეს. ვიცი და არ მოგხსნა. აი ეგრე მქონდა ნანახი ეს რაღაცა მონსტრი აქვს თვალები რო აქვს. ხო, ვიცი. და სხვა რაღაც მეგონა რა. მაგრამ მე ხო ჩავრთე და ცოტა ისე ვიყავი. ამისთვის მზად ვარ ეხა რო უყურო და აი ბიჭო მე იცი რა მქონდა მეთქი რაღაცა ფენტეზი ერაგორნ 2 გადაიღეს თუ რაღაცა რა და ბიჭო ჩავრთე კიდე კაი რაღაცა ვნახე მანამდე რა ვიღაცა ტიპი არის ვისაც უყურებ ხოლმე რა კინომანი კაი რჩევებს იძლევა ხოლმე და იმის მიხედვითაც ვნახულობ ახალ ფილმებს ხოლმე და ისე დაახასიათა ოპა მეთქი რაღაცა გაუმაზე ეს არის უმძიმესი ფსიქოლოგიური დრამა პატარა გოგოზე ეს არის ფაშიზმის პიკი და პატარა გოგოს პრიზმიდან დანახული სევდა რა და რას განასახიერებს ეს ფაუნის ლაბირინთი ეს ჯადოსნური სამყარო. აუ აი იცი როგორი ფილმია? იმისა დელტოროსი არის თან. ხო, დელტოროსი არის. გილიელმო დელტოროსი არის. ცოტა creepy არის მაგიტომაც ცოტა ესეთი. ბიჭო, აი აი მე შეგიძლია დამჭა პირველ რაღაც წუთებში. აი ვნანობ რო იმ მომენტში რომ ენახა როცა სხვა შეგრძნებას დაგიტოვებდა. იმ მომენტში მე ვიხსენებ ეს რა მომენტი იყო ჩემს ცხოვრებაში, უფრო მჭირდებოდა ამ ფილმის ნახვა და გამიტყდა რომ ამდენი წლის მერე ვნახე. ეს არის ძალიან კარგ ფასეულობებზე აგებული, არ მინდა დავასპოილერო. ბევრი ალუზიებით, იქ ფაშიზმზე, რაღაცეებზე, მოკლედ. მე მინდა ეს ფილმი ბოდიშის მოხდით, ვინც თვლიდით რომ აქამდე მქონდა ნანახი და რატოღაც ერთი ორი მეგობი თქვი ნანახი მაქვს თქო. ეხლა ვამბობ, ეს არის ძალიან კარგი ფილმი, აბატონო რჩევად დაგიტოვებთ. კაი, მე ბოლოს რაც მომეწონა და სხვათა შორის არ ველოდებოდი რომ გამისწორდებოდა, მაგრამ რაღაც იგი ჟანრი მომწონს. არის ოსკაროსანი ფილმი არის. დავაი. ახალი One Battle from Another. თუ გქნა. დიკაბრიო და იმისი სიკარიოში რო ის არის. ეს დელტორო არ არის თუ არა. უმაგრესი არტისტია დამავიწყდა. და ისა შონპენი და შონპენი რო. შონპენმა ოსკარაშიც აიღო. ხო და აი იცი როგორი ფილმი იყო? აი დღეს რო არ იგებენ მაგ სტილის იყო. აი რაღაც მე მქონდა სხვა ვაიბი წამომიღო რაღაც. აი რა, მე ვერ ვიკაიფედი და. აი რა შეგრძნება წამომიღო? თითქოს გადაღებული იყო 2001 წელს, აი film grain რო აწეული აქვს რაღაც და აი ძველ ფილმს უყურებდი მეკონა რა და ზოგადად მე ფილმებში მომწონს ის რომ აი დღეს ხო როგორ დროში ცხოვრობთ რა TikTok-ი ADHD scroll-ვა რაღაცა და ბევრს უჭირს მაგალითად ნელი იმის ყურება, ტემპის ყურება რა so ის იმისთვის არის საჭირო სამყარო შეეგრძნა ხო აი მაგალითად საძულო რა H2H-ი ტარანტინოს ფილმში ცხენის კადრი ერთდაიგივეს ნახულობ მილიონჯერ მაგრამ მაგას თავის დატვირთვა აქვს Blade Runner-ში რაიან გოსლინგი მიდის 10 წუთი პროსტა მისეირნობს, მაგრამ იქ სამყარო შეედიქარ გზნობ რა და აი რაღაც ეგ შეგრძნება წამომიგო უფრო და პლუს სამსახიობო შესრულებებიც გამისწორდა. აი მან აი კაკრას მე რაც გამისწორდა, ზუსტად ვიცოდი რომ შონპენი აიღებ და მესამე ოსკარს, მესამე ხალხო მარტო მაგას აქვს დეილუის და ნიკოლსონს, სამ-სამი ოსკარები, სხვას არავის არ აქვს. მაშინ რა სამსახიობო ამბავში. და ის არ მოხსნა ნახე. სინისტერი ქვია ხო? სინისტერი? სინისტერი კი არა. რა ქვია იმას? მაიკლ ბი ჯორდანმა რომ მოიგო ოსკარი, რაში მოიგო ეხლა? ფილმში რომ მოიგო მაიკლ ბი ჯორდანმა. ის იმას რო თამაშობს ამერიკული ფეხბურთის რო არის? არ ვიცი, ეს ტიპის scary movies ტიპი რო თამაშობს. არ ვიცი, არც ეგ არ მინდა. ეგ არის, მაგაში მოიგო ოსკარი, მე გავუმაზე. მაიკლ ბი ჯორდანმა მე მგონი სინისტერში მოიგო ბავშვი. სინისტერი რომელია მაგას? სინისტერი თუ რა? ჰორორი არ არის რაღაცა. სახელი მეშლება ერთწამს, გაჩი. სინისტერი. სინისტერი არა, რა ის სინისტერი? მაიკლ ბი ჯორდანის ბოლო რა იყო? ბოლო ფილმი, რაშიც ოსკარი მოიგო, რა სინერს ვაიმე რა კარგად. მანახე? სინერსი, სინისტერი არა. ცოდვილები, ვამპირებზე როა. მე მაგრავი кайფ. ხო და არ მინას. მაგრამ ძალიან კლასი. აი ძალიან კლასი. აი მეტი რო შეიძლება ესე გამისწორ. აი ამ One Battle რაც შენ თქვი დამოვიწო სახელი, მაგრამ ბიჭო ვიკაიფე, მაგრამ მე ფილმზე მთლიანობაში თვითონ ვერ გადავიდი. აბსურდული სცენარის ვიკაიფე და ესეთი რაღაცები რო იყო რა იქ ექსპოზიცია იყო ძალიან კარგი, ძალიან კარგი დასაწყისია. პერსონაჟები ნუ როგორ, მაგრამ შონ პენმა ისე შეკლასა, მარტო მაგის გამო მიყიდა. ოკეი, შენი რჩევა იყოს ეგ. როგორ არის One Battle? One Battle after another თუ რაღაც. თუმცა 10-დან ჩემთვის ეგ ფილმი 7 არის.
6 და 5 ხო, რაღაც. ბაზარი, აი ჩემთვის 6 არის, ჩემთვის 6 არის. არ ვამბობ რომ საოცრება არის, ყურე, სწორი. ხო, ბაზარი შედევრის კონტექსტში არ განვიხილოთ. დავაი. კაი, შემდეგი. აი, კაი სისტემა. ანუ შეგვიძლია ხო ძველიც თქვა. რაც გაგისწორდება. კაი, მაშინ ეხა ვიცი რა უნდა. ძალიან მიყვარს ინგლისური იუმორი რა. ოკეი. აბსურდული მარაზმი ვგიჟდები მიდი. და დიდი ხანი არ მქონდა მსგავსი კვერცხობა კარგი გაგებით ნანახი. რა თქვა, გაჩე. ის ხო არ არის, ძმები რო არიან. არა? კაი მოდრელი. ძმები რო კაი, არა, შენ საშა ბარონ კოენს და ხო, საშა ბარონ კოენს და. ეგ სუპერი არის. არა, ეს. გრიმსბი ძმები. აუ, ეგ ძალიან მაგარი. ეს არ მაქვს აქ სხვა. ეს არის ფაქამ, ხო, ესე ქვია. აი, იდეაში ის ბრიტანული არ არის, просто ბრიტანეთში. ხო, ეს ახალია. ანუ იმენა ამ წლისა მე მგონი, აი. მართლა. აუ, ესე მდიდარიო დინასტიის ისტორია. კომედია არის. კომედია, ოღონდ ინგლისური იუმორით რა. აი, ხალხო ჩავიფსი სიცილით რა, დიალოგები, მარაზმი აბსურდის, ერთი სცენარი რო ნახავთ, ტიპი სამჯერ კვდება რა. ანუ ერთად. შემოატრელი მაჩვენე. აი, დრაკო მალფოი თამაშობს ძალიან კარგად რა. ეს დრაკო მალფოის მის თამაშობდა, ხო იცი ეს არტისტი? აუ, ძალიან კარგი კომედია. ანუ აი, შედევრი და რაღაცებს არ ვიცი, მაგრამ აი ისე გაცინებთ, ისე ფილმი არის? ფილმია, ხო რა, რაღაც 2 საათიანი, ძალიან კარგი ფილმი არის. ამას დაგიტოვებთ ახლა. Fackham, ხო, ესე ქვია. აბატონო. კაი. ბრიტანელები ახსენე და მოდი რაღაც ისე მინდა ვთქვა რა, მე ძალიან გამისორდა, ფილმი თავისთავად გამისორდა, მაგრამ სერიალიც გამისორდა. ჯელტმენები. სერიალი არ მაქვს ნანახი. ხო, მე ორივე ფილმიც მომეწონა, მაგრამ სერიალითაც ასე თუ ისე кайფი რა. თავის მუღამი ქონდა. მოდი ასტე გეტყვი მე შენ. გაირიჩი ძალიან მიყვარს მე. ეხა მაგრამ წამოვას. არ, მაგრამზე არ არის, მაგრამ არის. ყურე ეპოქებად ყოფ ხოლმე რა. ის გაირიჩი რომელიც რაღაცა ყველას გიყვარს რა. ეგ იყო 2000. ხო, 2000-იანების გაირიჩი. 2000-იანები, აი, ჯეისონ რევოლვერი, ხო, რევოლვერი, კარტიფული, აი ესენი არის ჩემი, აი ძალიან მიყვარს. კი, ჩემც. დიდი კუში და ასე შემდეგ. მერე დაიწყო ცოტა ამ ტიპმა გაჰოლივუდება რა. ძალიან ბევრი პროექტი გააკეთა ჯერ ვარ. ყველაფერს მიედმოიდო ასე. ყველაფერს და ხო აი რატომღაც რითიც შეგიყვარდება ტიპი რო არის. ჯელტმენებზე ვიკაიფე, ვიკაიფე მარტო იმიტომ რომ ჩარლი ჰანა და პროსტა მაკონახი საოცარი დუეტია და შესრულება იყო. უკლასნესი იყო, მაგრამ რო გითხრა ის გაირიჩი იყო თქო, ვაფშე არ იყო ჩემს. ამიტომ ფილმზე აი 6 ქულით სიამოვნებით შევაფასე. ამბობენ რომ სერიალიო ბევრად კარგი არისო, ბევრად იკაიფებ, მაგრამ ლისტში მაგ ესე არ სერიალით მაგრა ვიკაიფე. აი ხო. მეორე ეპიზოდია მე მგონი, აი ძალიან მაგარი. მორჩენილია სერიალი? პირველი სეზონი კი, ეხლა მეორე გამოდის. ეხლა დაიწყო რა. ანუ ეხლა რა ვსტოვებთ, სერიალს თუ ფილმს? სერიალს ვსტოვებთ. დავაი, ჯელტმენების სერიალს. ეგენი არ თამაშობ, ხო, სხვები თამაშობენ. სხვა ის არის. სხვა სექტაზეა? მაგრამ ერთი უნივერსია. ერთი უნივერსია. ოკეი, ჯელტმენების სერიალი. ეხლა მოდი დავამძიმებ. მე ამ ფილმმა მიქნა, ჩემი რატო ვნახე? ესეთ ფილმებს არ ვუყურებ ხოლმე, ესეთი საავტორო მოართაუსო მძიმე დრამა, პოლონური მძიმე დრამა. აი ხო იცი, გოგრიჩიანს ევასებოდა ხოლმე ეგეთი. ის ნანახი გაკ შვიშტოპ პიბლისკის რაღაცა ფილმი და მეუბნები რომ მოდი ნახვი რა, ეგეთი რეჟისორი არც გამიგია, ხო ხტები? აი ეგეთი ვნახე და მივხვდი თურმე ეგეთი ფილმები უნდა ვნახო. ეს არის The Painted Bird ესე ქვია, შავთეთრი ფილმია, 3 საათიანი. იგივე ფაშიზმის თემა არის, მეორე მსოფლიო ომი, ამ პირველი მსოფლიო ომი. მოკლედ ბავშვის პერსპექტივიდან დანახული ომი არის. ვაიმე რატო ჩავრთე რა? აი თან რო გიხარია რო ჩართე. აი ეუნები, თან რო გიხარია რო ჩართე. და თან რო გული გისკდება, რომ ეხა ამ ყველაფერს ხო გადახარშვა ჭირდება, ანუ რამდენი ხანი დამელექა ვერ აგიღწევ. ეს არის ბავშვის ისტორია, რომელიც თავიდან იკარგება და სხვადასხვა ოჯახებში, სოფლებში ხდება, გაგანია ომის დროს და რა ემართება სანამ ბოლოს მოკლედ. აი ცოტა შინდლერის ლისტი თუ გაქვს ნანახი, პიანისტი, აი ეგ ვაიბები არის რა, მძიმე ფაშიზმის თემატიკა, უბრალოდ აი ამ ბავშვის თამაში რო პროსტა როგორ თამაშობს. ძალიან დავამძიმე, მაგრამ თვლი რომ აი გენიალური ფილმი არის. ეგეთ ფილმები იშვიათად დამიტოვებია, მაგრამ დღეს გამონაკლისი გავაკეთოთ. ქვია ესე The Painted Bird. იცი როგორი ფილმი არის? აი Requiem for Letter
Bird to Letterbox ცნობილ სახეობებს ეკითხებიან ფილმებს რა. შენი ყუთეული გითხარი და აი რაღაც აი ხო. არავინ რო არის. აი გეუნები აქ გოგრიჭა არ მახსოვს პირველ პოდკასტში როგორ რეჟისორები თქვა იცი რა ვფიქრობ რომ ვინ ანუ ევროპის მხარეს მე ვერ ყვევი რა ეგეთ ევროპელ რეჟისორებს დიდათ ვერ ყვევი ევროპულ კინოში რა და ნუ ეს არის ეს აქ რა მე მგონი ბიენალე აქვს მოგებული თუ კანი ეს რომელი ზნაკი არის ეს ბიენალე არა რა უნახი ბოლოს ეგეთი ხო იგარი მე მგონი ხო აუ რაღაც ეგეთი უნახი ბოლოს პრო სახელი არ მახსოვს ვერტეჩი კაი დავай შენ ჯერია აუ რაღაც ბანა ისეთი უნდა ვთქვა რა მიდი კაცო მიდი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი რეჟისორი საყვარელი რა სულ ორი ფილმი აქვს კარგი ის ორი მაგრამ მევასება ნუ მესამე ზატა ისეთი იყო რა დემიენ შაზელი მევასება იმ პერიოდში როცა გადაიღო ვიპლეში და ლალენდი რომელმაც გადაიღო ხო ბაზარი რა ხო და მე მგონია რომ ვისაც ცოტა мотиваციის პრობლემები აქვს ვისაც უნდა რომ რაღაც ზოგადად დისციპლინა მთავარი მაგრამ ვისაც мотиваცია ჭირდება და მე რეგონია რომ დისციპლინა შეინარჩუნებს ვფიქრობ ვიპლეში უეჭველი უნდა ნახონ იმიტომ რომ მაილსტერი რას მეუბნე არ მაქრანო ვიპლეში მიცო დრამერი მე სახელები გეუნებ სახელებს უკვე It's not my tempo და რო ის სურის 18 დღეშია გადაღებული რო იცოდეთ შეპყრობილი ქვია ქართულად ხო დრამერზე რო არის 18 დღეშია გადაღებული ამ ბიჭმა დაკვრა ისწავლა 3 თვეში რეჟისორის სახში ეშდა ეს არის შედევრი პროსტა შედევრი არის სახელებს დამენძრა დაუბერდი გეუნები ან იმდე ფილმს ნახულობ რო მე როგორ არა ეგ იმენა ძალიან მაგარი ფილმი 10-დან 9-10 აი ესეთი ფილმი კი ზუსტად всё მოსულა დავაი ეგ არის კაი ეგეთივე კალიბრის აი 9-ზე 10 არა 8-9-ზე გადავა ტრიერი მევასება და მეგონა რომ ბევრი მქონდა ტრიერის ნანახი რა და იმ დღეს რაღაცა სამოაგდო რა ანტიქრისტეს რაღაცა მომენტები და ვეთქი რა მე იქნებ არ მაქვს ნანახი თქო მე გამახსოვდა რომ უი არ მაქვს ნანახი და ჩავრთე და გამომრჩენია ორი ეხა ერთს ვიტყვი რა მე არ მქონდა ნანახი მელანქოლია რა ოკეი აქაც ის მაგ რატო ჩავრთე ბიჭო აი თან რო გიხარია რო ჩართე მაგრამ თან რატო ჩართე მე მაგრა მიშინი ეგეთი ფილმების ვაიმე ხალხო ნუ ეს კირსტენ დანსტი დერსკი არტისტკა არის აი აქ დავწმუნდი უფრო რა ვიდრე ხა სპაიდერმენში სიტყვაზე ინტერვიუ ვამპირთან ამხელა არის ხო ხტე მანდ ვერ ვიტანდი მე იმას ხო აი აქ ძალიან გამისწორდა რა ეს არის სიუჟეტი რომ პლანეტა ეჯახება პლანეტას ძალიან ძველად მაქვს ეგ ფილმი რა სხვათა შორის და ოჯახის პერსპექტივიდანაა გოგო რომელსაც მელანქოლია აქვს სრული დეპრესია აქვს ვერაფერი ვერ ახარებს და კაროჩე დედის პრიზმიდანაა დანახული რომელიც ანუ აპოკალიფსი იწყება რა და აი რას აკეთებს იქ მოკლედ აუ იმენა დავიბრიდე რა აი ბოლო ამ აგონიაზე რა იქ მასში შედის თივაში რო ქმარს არ მინდა დავასპოილო ძალიან ვინანე რო აქამდე არ მქონდა ნანახი მაგრამ თან ძალიან გამისწორდა რომ ნახე ასე რომ კიდე ერთ ამის შემდეგ კიდე ერთ ტრიერს ვიტყვი რომელიც იმენა 10-დანათია ჩემთვის აი ამას დაგიტოვეთ მელანქოლია იყოს ახლა აბატონო ეხა მე ვიტყვი ისეთ სერიალს რომელიც ჩვენ სფეროში ვინც არის ყველა უნდა უყუროს მისი აქვია მიდი დეგენერატის კი გენიალური სერიალი თქვი მაინც რა ქვი TV show არ ქვია თუ რაღაცა არა სტუდია გენიალური დეგენერატი რო თქვი უკვე ვიცოდი ხო სეტროგანი იმენა შედევრია მე ჩემი იუმორი აი საშა ბარონ კოენთან უფრო ახლოს არის მაგრამ თვითონ სეტროგანი და ჯეიმს ფრანკოს თემები მაგრამ მევასებოდა რა Pineapple Express-თან დაწყებული This is the end და ყველა რა იასნა და ნუ მე არ მჯერა რომ მაგათთან ძალკაცობა შეწყვიტეს იმ დაკენსელების და რაღაცების გამო მაგრატა ეხავს ეგ თუ ეგრე ხო და აი სტუდია რო ნახე გაქვს ხო ნახე ანუ პოდკასტ დატოვებული წამარა 9-ჯერ დავტოვო თუ გინდა ბაზარია აი სტუდიით მე რო ვიკაიფე ეგრე და იმით რასაც ამბობენ ის რო ნაჩვენები არის აი მეორე ეპიზოდში რო უწყვეტად და ასე შემდეგ კამეოები არის სკორსეზე იჩითება და ხა ეს არის ვიცი ანუ ნახულობ როგორ მუშაობს ჰოლივუდი რა შიგნან დიდი სტუდიები როგორ არჩევენ პროექტს როგორ აფინანსებენ ეს არის როგორი სატირა იცი რომ მაგარი სატირა არის ხო ვაიმე როგორი ნათამაშები ამ ფინალი სცენა ყველაზე მაგარი სცენა არის ჩემთვის იცი რომელი აი სოკოსო შეჭამ აი როგორ ვეკავიცი უი რა ნაცნობი ძალიან კლასი ცუდად გავხდი ეგ 10-დანათი სერიალი 10-დანათი აი და მეორეც გამოდის და
გამოდის კი, კიდე? მეორეც გამოდის. ვაიმე. ძალიან გამიხარ. ოკეი, როგორ ქე TV show რატო მახსოვდა? სტუდია. მარტივად რა. იმენა შედევრი, ჩაფსმა 8-9 სერიაა რა, აბატონო. აბა ის არის სწრაფად იყურება. ხო, ის არ არის რომ ერთ ამოსუნთქვაზე პონტია. ერთი ეპიზოდი შეიძლება 20 წუთიანი იყოს და მეორე 45 წუთიანი. ერთ ამოსუნთქვაზეა. და ხო, ბრაიან კრესტონი თამაშობს. ბაზარია და ბევრი კიდე ბევრი კაცი ხო, მაგრამ ბრაიან კრესტონი ასე თუ ისე ბოლოში მთავარ როლში იჭდება რა. ბიზნეს სცენაზე რო დაათრევენ. ზოიკავიცი და სცენაზე დაათრევენ. აუ, გამოაცხადა. ძალიან მაგარია, ძალიან. ეხა დაბამძიმოთ. მიდი. ტრიერის მეორე. აუ, შენი მძიმე. ბიჭო, მე მქონდა ამ ფილმის making of-ი ნანახი. წარმოიდგინე. გაკეთება გქონდა. ხო, იმიტომ რომ making of-ი ცალკე ფილმი არის. ეს რეჟისორი რას უშვება არტისტებს გადასაღებ მოედანზე, ამის დოგვილზეა საუბარი. ხო. მე მქონდა ნანახი დოგვილის making of-ი, რომელიც არის ცალკე რო ჩაწეროთ YouTube-ზე. აი რეჟისორის როგორ აგინებენ და ცალკე რო შედიან ოთახი მოუწყო რო იქ დაიცალნონ და აფურთხონ და მოკლედ ცალკე ამბავი. ბიჭო, მე ვთქვი რაღაც მძიმე ფილმია და ალბათ ესე უკეთებდა მსახიობებს. და იმ დღეს მივხვდი ბიჭო, making of-ი რო გაკაია ნანახმა, ფილმის გენახა ხალხო ეს რა, ანუ რომ ითხრა რომელია ტრიერის ყველა შენი საყვარელი ფილმიო, აქამდე ალბათ ვიტყოდი სახლი რომელიც ჯეკმა აშენა ძალიან მევასებ, მაგრამ დოგვილი არის ეხა ჩემთვის აი ნომერ 1. ეს სპექტაკლია, ეს არის დახატული რაღაცა. როჩი უნდა გავაკეთო რა. ბიჭო, ეს არის და ფინალი ხალხო. მთელი ის უყურებდი, რომ მე ვთქვენ ბიბლიურ ისტორიას უყურებ, ეს რაღაცა იესოს ალუზია, ეს იუდას და ფინალმა პროსტა რა, ვარდა მინდა წამომწდეს. პროსტა ბოლოს 3 წუთი რაც ხდება მაგ ფილმში. ნუ ეგ ამომაშტერა რა. აი ერთი მაგ დედაზე მქონდა ეგეთი შეგრძნება ბოლოს 3 წუთზე ფილმის. აუ, იქ საერთოდ. პროსტა რაც ხდება, აი სუნთქვა რო აგიჩქარ, ხო იცი, პულსი ზემოთ და ზემოთ რო ადის, აი დედა ვისაც არ გაქვთ ნახე. ძალიან მაგარი. ხავიენ ბარდენი და შედევრი, მაგის ფინალი განსაკუთრებით. არა, ის არის. რა ქვია? არა, პიდი ჯენიფერ ლოურენსი. ჯენიფერ ლოურენსი. აი მან მქონდა და მეორე მქონდა კტუსოვკაზე რო არის. ფრანგული ფილმი რო არის, მოცეკვავეებს რო პერედოზი მოუვა და რო იწება ვაკხანალია და რო აღარ თავდება. კლიმაქსი. კლიმაქსი. აი კლიმაქსის ბოლოს 3 წუთზე რაც ჭირდა და დედაზე, აი ამ კლიმაქსის ფილმის ეგ ფილმია, აუ რა ქვია მაგრის. ლავი ვისიც არის სიყვარული რო. ხო, ეგ არის. უჟუტკესი, აი ეგეთი. ასე რომ ჩემი ახლა ტრიერი დღეს ამით მორჩით იყოს დოგვილი. იმენა ნახეთ. დაგვრჩა კიდევ თქვა. კაი, მე მიყვარს სადა ისე დასასრულები რა. სტანდარტული დასასრული რო არ აქვს ფილმს. არა, სადა ესეთი. კაი, ხა მე ვიტყვი. არა, ფილმი მის ციძახი. მის ეგეთ დასასრულებს გულისხმობ. ხო, მაგრამ იცი რა არის, მისთი არის ჩემთვის ტრაგედია მაგას რო უყურე, ცუდად გავხდი რა. მე ტიროდი, ძალიან დიდი ხანი. ტიროდი კი რა, შოკი მქონდა ჩვეულებრივი რა. უბრალოდ მის ამ სიაში არ შევიყო, იმიტომ რომ აი მისთი ისეთი, აი თუ ეგეთ დასასრულები გიყვართ. სტივენ კინგის არის, აი, რა ვიცი. ხო, შეიძლება ბოლო წუთები მოკვდები. აი ფილმის მიმდინარეობისა შეიძლება არაფერი ისეთი ის არ გქონდეთ რაღაც იქ CGI არ მოგეწონებათ იქ რაღაცეები, მაგრამ აიტანეთ ყველაფერი ღირს ბოლოს 3 აიტანეთ და ბოლოს 3 წუთი არის. და პირო ჩართოთ ბოლოს 3 წუთი ვერაფერს ვერ გაიგებთ, ანუ აზრი არ აქვს. უნდა ნახოთ თელი პროცესი. მაგრამ მე იქ კიდევ მისში მომწონს ის რომ იქ რაღაც რა ხდება იმ მარკეტში როგორ შეიცვლება ისინი რა, დამოკიდებულება რელიგია რაღაცე. კაი, მოდი ამაზე რა გვინდა, მე ვიტყვი რჩევას, match point-ი იყოს რჩევა. ეხლა ისევ სახელებთან მაგ ვუდი ალენის ფილმი არის, თამაშობს პატივცემული ისა Black Widows, რა ქვია კაცო, Scarlett Johansson. არ მაქვს ნახე. ხო, match point-ი არის, ჩოგბურთელი ტიპი არის, მე იქ რაღაც ეს გოგო უყვარდება რაღაცა, არ მაქვს ნახე, ბაზარი არა. აგეთია სანახავია. დასასრული აქვს, აი უეჭველი უნდა ნახო რა. რამდენ ქულაზე აფასებ? იყოს 7.5. დაჟე ეგეთია? 7.5. დავაი, არ მაქვს ნახე, შორი კლისში ჩამატა. თუ გაგდრო ჩავბლიკი. აბატონო, match point-ი. კაი, ეგეთივე კალიბრის რამე მახსენდება ეგეთი ფინალით? ზოგადად უდი ალენის ფილმები მე მომწონდა ერთ პერიოდი. დერსკი ტიპი არის უდი ალენის ბოდიში. თოგი ისტორია აქვს მაგას. ოსტასთან რაღაცებს აკეთებდა ძალიან ცხოვრებაში არ ჩაურმავდეთ გული არ გაგისკდეთ. არ გვინდა ხო, ვიცი ყველა, მაგრამ არ გვინდა. უი. იგივე რაც ახლა ტრიერზე ვთქვი რა, ის რეჟისორების ჩეკები მქონდა ამ თვეში, რომ მე ვთქვი ნოლანი, აი ხო მიყვარს, მე ვთქვი, ძალიან მიყვარს. ეს რა უნდა თქო, მაგრამ მაინტერესებს, რაც ნახი არ. ხო დაი, მე ვთქვი, როგორ დაიწყო ნოლანმა, მე ვთქვი, პირველი რა მახსენდება და ბიჭო, ჩავრთე ფილმი. პირველი ის არ ქონდა? გადავახვიე ვაფშე ადრე, პირველი მისი ფილმი რა, პირველი ფილმები ყოველ შემთხვევაში. ნუ ეხა ცალკე რო ჩამერთო და ვინმე ესე თქვა, არ ვარ ეთქვა ნოლანია, ვერასოდეს ვერ დავაკავშირებდი ხელწერით. იმსომნია ვნახე პირველი, ალ პაჩინო და რობი უილიამსი თამაშობს. არ მაქვს.
ბიჭო არა, ნუ 2000-იანების 97 წლის რაღაც ფილმი, ხო იცი, ეპოქა სადაც კლასნი ფილმებს და რობინ იღებდნენ. უილიამსი იყო, ანუ ეს არის ძალიან კარგი ფილმი დეტექტივზე, რომელსაც რაღაცა გოგოს კვლელობას და ნოლანის ფილმია. ნოლანის ფილმია რა. და ну აი კარგი ისეთი დეტექტივია მძიმე, მაგრამ რო გითხრა ესე მიუხვდებოდი თქო ნოლანია თქო რომ არა, მაგრამ ну კარგი სტარტი ქონია ბიძია ნოლანს, ასე რომ ჩემი პირველი რჩევა იყოს, პირველი მე ასე რჩევა. პირველი ფილმი ნოლანის. შეიძლება რამე ქონდა მანამდე და იმ საიძე არ მაჩვენა უბრალოდ იმაში ფილმოგრაფიაში, მაგას არ გამოვეცხავ. ოდისეას ელოდები? რას ფიქრობ? რა თქმა უნდა, ოდისეას. კინოში რო ვიყავი, ჩაერთო რა, ტრეილერი არ ქვია მაგას, მონაკვეთი ჩაერთო და მინდოდა და არ დასრულებული იყო, ესეთი მონაკვეთი იყო რა. ტრეილერი ნახე ხო? ხო, აი კასთან დაკავშირებით ცოტა. აი უყურე, ყველას ერთი და იგივე გვაქვს რა, მაგ კასთან დაკავშირებით და ბიჭო გააჩნია რას აჩვენებს რა ამ ოდისეაში. უყურე, ოდისეა მე ძველი ძალიან მიყვარს. 90-იანების გახსოვს ოდისეა? აი ძალიან კლასნი იყო იმ ეპოქისთვის მით უმეტეს რა. მე ეხა ჩვენ თუ ვიღებთ ტროას როგორც ცალკე რაღაცა ნამუშევარს და იდეალური კასტია ჩემთვის გინდა გექტორის და გინდა აქილევსის და ამ პარალელს თუ ვავლებთ ამ გოგოსთან კი არა ბიჭთან თუ რა მოკლედ ეხა ბიჭია ხო? ეხა ბიჭია. იმ ჩვენ თუ იმ მოლოდინებით უყურებთ რომ ბიჭო ბრედ პიტის მერე რა შეუკვეთრად შემოვიდა იასნად დამარცხებულია რა მაგრამ მე ხო არ ვიცი რისი ჩვენება უნდა შეიძლება იმ ოდისეაში როგორცაა პირველში იქ აქილევსის და გექტორის ბრძოლა წამნახევარი ნაჩვენები პირდაპირ ამის ამბიდან იწყება თუ აქაც ეგრე არის ან ტროაზე თუ არ არის კონცენტრაცია ну უკეთესი კასტით შეიძლება და მაგრამ თავარი მაინტერესებს ამბავი რა როგორ გადმოსცემს აი ამ ტიპის ამ რაღაც ვაფშე დღეს ახე ძალიან გარანტირებული ისო რა ქვია რეცეპტი თუ გინდა რომ ფილმი შედევრი იყოს რომ მე დეიმონი უნდა წაიყვანო უცხო გარემოშიო და მარსიანელი ნაჩვენებია თუმცა ყველა ფილმი საიდანაც სახში დაბრუნებას ცდილობს და ყველა რო შედევრია და გონია რომ ძალიან დერსკი იქნება მაგრამ კასთან ხო მე ცოტა ისა მაქვს თან ეგ ბერგონ ეგრე არის ხო იმაში ინტერსტელარშიც ეგრე არის ანუ ყველა ფილმს შორსა და სახში ჩაიჩოს დაბრუნება შედევრია ამიტომ მაგრევოსება იმას რა ნოლანს ეს ყველგან აკვეხებს მე დეიმონი ძალიან მაგარებს მე მაგრამ მაგის ძმაკაცი თად ეგეთი ვერ არის ბენაფლეკი ბენაფლეკს აქვს თავისი გამონათება მე ვიტყვი კეისი ბევრადერსკია Manchester by the Sea მოიც ეხლა რა დავტოვეთ რამეს ტოვებ მე ჩემი ჯერი იყო და Manchester by the Sea ვთქვი შენს იმის მერე ნოლანის მერე კეისი აფლეკმა სადაც მოიგო ოსკარი იქ ფილმი ბენაფლეკის მამა აი ერთი სცენა არის. მოიცა, მაგრამ მაშინ არ მოიგო როგორ ვოკალი ჯესი ჯეი. არა, მაგან მოიგო იმაში, სადაც მისი ოჯახი შემთხვევით ცეცხლში დაიწვა. და ძალიან ცნობილი კადრია პოლიციის განყოფილებაში როზის და აი გარი, აი თუ ნანახი არ გაქვს, მე ისე ვიტყვი. რატომ მეგონა რომ ბრედ პიტი და იმისის რო არის, ვინ როგორ ვოკალი ჯესი ჯეიმსი. მე ბენ აფლეკზე არ მაქვს საუბარი, კეისი აფლეკზე. ვიცი, იქაც კეისი აფლეკი თამაშობს. ბიჭო, რო ნახავ მე მეტყვი, აი რომელიც ძველია? 2018 დაახლოებით. აი, რატო ვუყურე? ეგეთი რეაქცია გექნება. ძალიან მძიმე არის. უმძიმესი არის რა და შეიგრძნობ იმ ადამიანს. აი, კეისი აფლეკის პერსონაჟი იმ მომენტში იტყვი რომ მეც ასე მოვიქცეოდი. უბრალოდ და მეც არ ვფიქრობდი. ოკეი, ქვია ფილმს როგორ? Manchester-ი by the Sea. ბატონო. უმძიმესი არის. თუ ტირილი გინდათ უყურეთ. მე მიყვარს ტირილი ფილმებზე. მომი ყველაფერზე ტირილი. ჰაჩიკოსავით ავდარიტირებ. არა, ეგ მაგარი არტისტია, ძალიან მევასება რა. ოკეი, next. სერიალი. ოკეი. ახე? არა. იდიოტობა და კლასი არის. აჩვენე კიდევ ხო? ეს არის ის ნახე, რა ქვია ის რო თამაშობს. ბრუსულისის ცოლს რა ქვია? სადაც კალი ბრუსულის რატო ახსენ? ხო, ბაბა. ცოლი რა ქვია, დერსკი არტისტია, კაცო. გამოვიზდა ეგ. მოჩვენებაში ხალი ვინ თამაშობს? ხო. ხო მიხვდით ვიზაც საუბარი. მაგისია ეხა ჰორორი რო გამოვიდა, ძალიან კლასნი. Substantia, ნახე? არა, მე ჰორორებს თავს ვარ მოგია. Substantia იყო ძალიან მაგარი ფილმი. ეხა შარშან გამოვიდა თუ შარშან წინ რაღაცა მედიკამენტს რო იღებს და საკუთარი სხეულიდან მეორე მე რო იბადება, ახალგაზრდა ვერსია რა, ძალიან ჟუტკი ფილმი არის, Substantia. აი ეგეთი ვაიბით გაიჩიტა სერიალი. გიგონება ერთი სიუჟეტია თუ რაღაც, მაგრამ სხვანაირი. ბიჭო, ტაშაყლარია, მაგრამ ძალიან კარგია რა. ქვია Beauty. იგივე პრინციპია, იგონებენ წამალს, რომელსაც იკეთებ და რაღაცა მეტამორფოზას განიცდი და 9 სერიაა.
აშკარად გაგრძელდება, მე ძალიან ვისიამოვნე. კარგი არტისტებით, ძალიან, სხვათა შორის, ძალიან კარგი არტისტებით, კარგი გადაღებული, კარგი სპეცეფექტებით, აი 10-დან 6. ოკეი. გო, რა ისეთი, ერთ დღეს კარგად გაგატარებინეს. ხო, beauty ესე ქვია რა, ამ წამალს ქვია, რასაც იკეთებენ რა. აბატონო, ჩემი რჩევა ეს იყოს. მე ქარჩევაში არ ვიტყვი რა ამას. დავაი. რა შენი აზრი მაინტერესებს. დავაი. მე თუ მაგ რა ნახე ხო, პლურიბუსი ნახე? აუ, Breaking Bad-ი ვინც გადაიღო, მაგათი გადაღებული არის. ოხ! ბიჭო, ვიბასოთ მაგ სერიალზე? ჩემთვის Hive Mind-ი არის უსაინტერესო თემა რა. აი, ძალიან მაგარი კონცეფცია არის და აი რიკი ნემორდის პლაკატი რო გაქვს მათ. მანდა საკაიფოდაა ნაჩვენები რა ეს Hive Mind-ის თემა და აი ეგრო ნახე, აი ძალიან ისე ვიყავი. პირველ ეპიზოდს რო ვიყურე, ვაუ! აი პირველი ეპიზოდი არის პროსტა ვაუ! აი, ყველას მურჩია საერთოდ. მე ცოტა მოსაწყენი იყო ჩემთვის. აი, ის შეგრძნება არ ქონდა რომ ნეტა არ გამეგო? სიუჟეტი, ნეტა ყოფილიყო კიდე ინკოგნიტო სიტუაცია. ალბათ კი. უფრო დიდხანს ყოველში ადრე თუ გიან პონტი დაიწევა და აი არაგვაელი ტიპი ცოტა, აი რაღაცები არ გამისწორდა. ბიჭო, ოფში შოტში ძალიან დამევასა. ოფში შოტში დამევასა. აი ძალიან, იმიტომ რომ პროსტა ი გოგო მაგრამევასა. ურა მაგარი გოგო არის. ძალიან მაგარი გოგო არის. სიუჟეტის ისტორია პირველი სერია არის ალბათ ეგეთი პირველი სერია, ხო, იშვიათად მინახავს ვაფშე. ეგეთი პირველი სერია, ეგეთი ექსპოზიცია რა არის. და მე მეორე უცბად ცოტა აქ რო ჩამო, ცოტა გიტყდება რა. ხო, აი ეგეთი პირველი მხელაზე იყო რომ ვარდნა იყო. თუმცა მე ესე რომ შევაფასო ძალიან ველოდები გაგრძელებას. მეც ველოდები. აი რაში გადაიზრდება პროსტა ხო, აი გათემა და მასშტაბები რა იქნება რა. ძირითადად ჩვენ მივეჩვიოთ რომ იმდენად შაბლონური არის ყველაფერი და იმდენად ნანახი გვაქვს სიუჟეტები 10-დან 7 შემთხვევაში გამოცნობაზე ვარ თქვენ ვიცით უკვე რითი დამთავრდება. პროსტა მე ვფიქრობ აი რამდენად კარგად შეძლებენ ამის გაკეთებას. მაგრამ სიუჟეტს ხვდები რითი დამთავრდება. აი აქ ეგ შეგრძნება არა ხო. ვაფშე არ ვიცი რა მოხდება. აი ეგ მომწონს მაგრად რა რომ ვერ ვადარებ აი ყველა უცხო პლანეტელების ფილმთან არაფერ შუაში არა თან რაღაცასთან არა ეგ სხვა ძალიან სტრანია რა აუდიო რაღაც სიხშირის ან საერთოდ სხვა რაღაცა ეგეთი იდეა პირველი ხო ანუ აი ეგეთი ფარადერსკად ვრცელდება თავიდან მაგარი ხო და Hive Mind-ი ზოგადად ისეთი მაგალითად რიკი და მორტის ეპიზოდს სადაც ის ჩამოდის და მართავს და იქ პირში რომ უსხამს იმას და რაღაცა ის ცოტა ის არის რა სხვანაირად არის ნაჩვენები. კაი, რჩევა სხვა იყო. ამას არ ტოვებ რჩევა? არა, ეს არ უნდა რჩევა. თუმცა მაგარია და. რჩევა მინდა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მსახიობის ის არის ფილმი ჯონ კრასინსკის A Quiet Place, მაგრამ მარტო პირველი ნაწილი. დანარჩენები ნაგავიარი. მოიცა ახლა დავეციო ჯემეს სახელებთან ალერგოლოგი ჯონ მადრო უნდა იყო. აიცა. ხმარო არ უნდა მოიყო. მისი სოლი თამაშობს, ემილი ბლანტი თამაშობს რა. ბიჭო, ნუ ოფისი ვაფშე რას მივეჩვიეთ და რა შეუკეთეთ რა 13 საათში პროსტა როგორია განახგაცა ვაიმე საოცრება პლეისი ძალიან გამისწორდა 13 საათი ხო ის არის ბენგაზში რო ხო სპეცოპერაცია აი ძალიან მაგარი არის რა უყურე Quiet Place რომელ ნაწილს იძახ პირველი ხო იმიტომ აი ის რაც გამოვიდა აი მე რაც გამოვიდა აი განსაკუთრებით აი ის როგორ დაიწყო პრიკველი რო არის რა ფერატკანიანი გოგო რო მე არ გამისწორდა ეს Quiet Place-ი ძალიან მაგარია პირველი სერია თან დაწყება просто პირველი 3 წუთი რასაც გიშვება და იქ ბავშვის მომენტი არის აი მე ვთქვი რას უყურებ და თან იცი რა მიყვარს ის შეგრძნებას რომ მიტოვებს რომ გამოსავალი არ არსებობს რა თავიდან აი მინიმუმ ეგ შეგრძნება მქონდა ამათ აი რა უნდა უქნან რა დაუმარცხებელი ტიპები ანუ იმდენად რაღაცა სტრანი სამყაროა შექმნილი რომ всё დაღუპულები ვართ ანუ კაცობრიობა განწირულია მაგრამ აი რაღაცას ვითარდება ძალიან კლასიკა ფილმი რო იწყება პირველი რაც თქვი მაგასთან უყურებ და უთხარი რომ გახსოვდეს მეთქი ფილმის ბოლოს ჯონ კრასინსკის ეკნება სცენასაც უეჭველი იყვირებს მეთქი რა ისეთი ფილმი იყო რომ უწევდა სალიღაც ვაფშე სოლქმრული დუეტი ძალიან საკაიფოა იდეალურ დავთვალგებ ძალიან საკაიფოა დავთვალგებ ოკეი Quiet Place ესე ქვია ხო ეკუთვნის так მე მგონი გავედი ამას მედი და მეც თუ დაგჩერა მე და ვიტყვი მეც так ვარ ჩამოვჭრა არა ესე მარად შეგვიძლია ვიждდე და გავისვათ ხო ნუ ეს მინდა ამოვწურო შენ თუ გააქსია რაღაცა ის ამოვწუროთ და ერთი მედი ერთი მოიცა ხო იცი ბიჭო ყველაფერი რომ დანოუთებ მე ვუტოვებ საკუთარ თავს ვიდეო ნოუთებს ხოლმე რა მე აუდიოზე ვიყავ მე დამავიწა და ვიდეოს იმდენად ხშირად შევდივარ აქ სანახავთ უფრო ხვდება ხოლმე რა აუდიო მქონდა თავიდან გაჩვენები ხარ ამას უყურე
Просто სათაურები არ დაიგეთქო რა. ბოლო აუდიოს ხანგრძლივობა. ხო, აი ეგეც დაახლოებით მქონდა ესე პრამხელა ივანში. ეს ამსტერდამში ვიყავი და. ხო, დაახლოებით ეგრე მქონდა, მაგრამ მე მამიწყდებოდა და ეს ხშირად რო შევდივარ არ მავიწყდა. ნახულობ. ხო რა. Так, მოდი, კაი, ბოლო ფილმია იდეაში. მიდი. აი ისევ რეჟისორებს და იმებს რო ვეჯექი მსახიობს, ხო იცი, რითი დაიწყეს ეს შეკითხვა რო გაქვს რა. ჩაუჯექი თუნმე მიდგომა გქონია. არა, აი რაღაცებს რომ ამოწურო, ხო იცი, არაფერი ახალი არ გამოსულა. რაღაცების თავიდან ნახვაც ეხა არ გინდა და სიას გეზარება და აი პრინციპი და მე ვთქვი ხან რეჟისორებს ჩაუждები ხოლმე თა რაც არ მაქვს ნანახი და ხან არტისტებს. ნუ აი დეილუისი მე ვთქვი რა. გასაგებია რომ ფენომენია, ასე შემდეგ კოლბი დაათრევენ წინ და უკვე მდენად მაგარი, რითი და ძველი რა მაქვს მე ვთქვი ნანახი რა, ანუ და ჩავრთე ეს აქ არის რავი 20 წლის ალბათ. ზუსტად ჩემ დაბადების 88 წელს გამოსული ფილმი არის. ჩემ ხელა ეს ფილმი 38 წლის. The Queer the Unbearable Lightness of the Being. აი ეს. ბიჭო, ჯერ რა კრასავჩიკია ეს კარგ ძაღლი, ანუ რაღაცნაირი შარმი აქვს რა ტიპს, რა ქირურგს თამაშობს, რომელიც არის ძალიან მექალთანე. და ამავე დროს საფრანგეთში კომუნისტები შედიან, გადატრიალება ხდება. კარჩი, ძალიან და ფინალია უჯოდგესი. ძველი ძიმე დრამა, რომელსაც დაკრავს ფრანგული კინოსვაიბი რა. და თუ არ ვწდები, არის პირველი ფილმი. თუ ეს პირველი ფილმია და ტიპი ესე თამაშობს, რომ აი ნახავთ მიხვდებით. ნუ გასაგებია რატომაც არის ფენომენი რა. ასე რომ ეს ფილმი არ მქონდა ნანახი. ძალიან ვისიამოვნე, ვისაც გიყვართ დელია დეილუისი და სიტყვაზე არ გაქვთ მისი ეს ძველი ნამუშევრები ნანახი 88 წლის შეიძლება მანამდეც ქონდა რამე იქ არ ამოაგდო. აი ამას დაგიტოვებთ დღეს ბოლო რჩევად. ამდენი რჩევები 200-მდე ეპიზოდია ჩაწერილი პოდკასტის არ ყოფილა დღეს არის ორი ფილმის კინემატოგრაფის მოყვარული ადამიანი. ბაზარია რა. ბატონო. ხო, ზოგადად უნდა გავჩერდეთ თორე დავსრულოთ ჯოკლები. 4 დღის შემდეგ ხო კუკარაჩანა ნახი. ასე რომ განადეღა. ხო, არ დამთავრდება ეგ. მოდი ერთს ვიტყვი და მაგრამ მოკლედ ვიტყვი. ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ფილმი არის, ცოტა საერთოდ სხვა სტილის ფილმი არის. კვლავ უდი ალენის ფილმი არის Midnight in Paris, ანუ შუაგავი პარიზში. როგორ მიყვარს? ეს ასიამოვნო საყვარელი. ძალიან მიყვარს. სვირმოღუნული კაცი. კი, სვირმოღუნული კაცი. ძალიან კარგი. ვაუ, გამორჩეული ვაუ თქმით. ძალიან. ეს არის რა Time Machine ფილმებში გადის. და მარიონ კოტილარდიც ძალიან კაია მაგ ფილმში და კოტილარდი ვაფშე იმენა. ძალიან კლასნია. კარგი ფილმია ძალიან. საყვარელი. ხო, საყვარელი ფილმია. და რაღაცა ისეთი დროის მანქანის პრინციპია, ხო, დროში გადადის, ძველ პარიზში გადადის და ვის ხვდებაც რომელ წერალს? ჰემინგუეის ხვდება, ხო. ჰემინგუეის დალისაც ხვდება. ხო, ბარებში რო პიკასოსაც ხვდება. რაღაცნაირი თუსოვკები რო არის. და იმასაც ხვდება. ტომ ჰიდლსტონი თამაშობს ბევრს არ აქვს ეკამად იმას. ფიჯერალდს თამაშობს. აი გარმახსოვს. ხო, ნუ აი ძალიან, ნუ ახლა უდი ალენის კიდე ერთხელ ბიოგრაფიას თავი. ხო, ბიოგრაფიას თავი. ფილმები კაი აქვს, მაგრამ ისტორიას თავი. სტენდაპერია ვაფშე. ვინ? უდი ალენი. მართლა არის. სტენდაპი დაიწყო თუ არ მეშლება, იყო სტენდაპერი თავიდან და მერე ნუ პარალელურად შეიძლება კინოსაც აკეთებდა და როგორც მსახიობი, მაგრამ ვიცი რომ სტენდაპერი იყო რა უდი ალენი. ძალიან კარგი, ხო, Midnight in the Paris. ბატონო. ძალიან კარგი რჩევები დავტოვეთ. ბევრი, აი სვეტში ძალიან კარგი რაღაცა იყო. გამისწორდა რა გინდა, მე მაგრად ვისიამოვნე. მე მოწყურებული ვარ ესეთ პოდკასტებს. განაებს სხვანაირები მაგიზიანებს, მაგრამ როდესაც ამ თემას ვეხებით, იმდენად საკრალური და საყვარელი თემაა ჩემთვის, რომ არ მეზარება არასოდეს. აი ბაზარი არა. მიხარია რომ ერკვევი, კარგად ერკვევი, ძალიან ასწორებს. ასე თუ ის. თქვა ჩენსავით ვერა. არა, ვერ ვიტყოდი რა. შეიძლება რაღაც ჯანში მე მაქვს მეტი ნანახი რაღაცა შე, მაგრამ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ კინომანები ვართ. ჩვენ კინო გვიყვარს, კინოს ვაფასებთ და მეტ-ნაკლებად მინიმუმ ზედაპირულად მაინც წარმოდგენა გვაქვს, ვინ რას აკეთებს, როდის რა გაუკეთებია. რაზა მადლობა. სასიამოვნო დრო რო გამატარებინე, იმედია შენც ისიამოვნე. ძალიან. სიამოვნებით გავამეორებ, როგორც კი დაგვიგროვდება. მაგარია. იმენა განვიხილოთ. მეც სიამოვნებით. მე უკვე გძნობ შემდეგი პოდკასტის. უკვე სხვანაირ დავიწყებ. ხო, ვაიბი ვიცი, რითი. რა ის იქ კონტენტ კრეატორობა და. ეს ყველაფერი საინტერესოა მოსულა, მაგრამ ხანდახან აი რომ გინდა რომ იღლიები მოიფხანო, შინაგანი იღლიები მოიფხანო, აი ეს ეგოები, იმიტომ რომ თემა აშკარად გვიყვარს. სიამოვნებით გავამეორებ. კინოები ბევრი გამოდის, საბედნიეროდ ანიმეები გამოდის, სერიალები. ჩავნიშნოთ.
ცოტა ვაცადოთ, დაგროვდეს რაღაცეები და ვიბაასოთ. რავი, წარმატებები რასაც აკეთებ ყველა პლატფორმაზე. აღარ დაგინახო მისული Prime Show-ში, ძალიან გთხოვ. ისე, სხვათა შორის მქონდა. სხვათა შორის შენთან მქონდა კითხვა ტელევიზიასთან მუშაობაზე მაინტერესებს. დავაი გამოუშვი, არა, დავაი ტელევიზიას და ყოველთვის ვიტყვი სათხილს, დავაი. მიდია, რას ფიქრობ, აი, ჩემთვის მე მაგალითად ცოტა ცუდი ისინი მაქვს რა. აი, 6 თვე ვიყავ მე მარტო მეტი არა ტელევიზიაში. მე 9 წელი. ხო და შენც ძალიან დიდი ხანი იყავ. კი, სამ ტელევიზიაში. როგორ აი რთული არ არის მაგის მე იქიდან გამოსვლა? გამოსვლა რთულია. როცა 9 წელს გაატარებ, თან როდესაც ალტერნატივას რაშიც ეხა ვიმყოფებით არ არსებობს. არ არსებობდა საერთოდ. რო შეადარო ხერხი ხერხს. ამიტომ ეს რაღაცა ბჭყალებში მეტამორფოზა თავიდან რთული იყო, მაგრამ მადლობა ღმერთს. ანუ ისეთი მადლიერი, ტელევიზიის ძალიან მადლიერი ვარ, თავისთავად ეხლა. სკილები, რომელიც გამაჩნია რაღაცა 80% იქ პრაქტიკაში მოპოვებული სკილები, ამას არ დაუკარგავ, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე, აი ვიღაცასთან მქონდა პოდკასტი ამ თემაში მიხდა არ მახსოვს, თუ მე ვიყავი სტუმრად, დავბრუნდებოდი თუ არა. გვანცად არასელიასა. მაშინ სხვა იყო ტელევიზია, დღეს სხვა არის. ეხლანდელ ტელევიზიაში მარტო ძალიან ბევრ ფულს თუ გადამიხდიან და ისეთ პროექტს, რომელიც მე ვასება, მაგ შემთხვევაში დავბრუნდები. ან ძალიან უნდა გამიჭირდეს და სხვა ყველა კანალი გადამეკეტოს, რომ ეხა მაგდროს ბავშვია, მაშინ კი არა, იმაში დავბრუნდები ვაფშე. მაგრამ დღეს რაც ხდება ტელევიზიაში, მე მინიმუმ დიდი პროცენტი მეგოიმება, მე არასაინტერესოა ჩემთვის და ზედმეტად გადაპრანჭული და დავარცხნილია და ყალბია. შენ ტელევიზიაში უფრო ჩანდი თემა იყავი, მე ტექ-ტიპი ვიყავი დიაში რა სოცმედიაში. ხო, შენ სოცმედიას, ანუ მაგის გარდა, Prime Show-ს გარდა, პროპორტი არა. მე შევიყავი რა, პროსტა მაგ თემაში და მორჩა რა, დიჯიტალი. შენ რა პირში გემოდაგიტოვა მაგ ყველაფერმა? პირველ დროს შევედი, სადაც სტრიმები, რაღაც კამერები, რაღაცები იყო, როგორ ვიყავ, იცი, ვაუ, რაღაც თემა მქონდა და ეფექტი იასნად ხონდა, მაგრამ რაღაც ერთ თვეში. და რამე რო იყოს, როგორ მესმის მე ამ ადამიანის. კაროჩე, იქ ყოფილიყავით შენც და მეც, სადაც გვიფასდება. ფულიც იყოს და გვიხაროდეს საქმის კეთება, რასაც ვაკეთებთ. რასაც არ უნდა აკეთებდე, მთელი გული წარმატებას გისურვებთ. აი, ფილმის გადაღება და მაგებში დიდი სიამოვნებით ვიქნება. ეგ ჩემი მოდი ესე ვთქვათ. ღმერთო, ყველაფერი ისე დაალაგდეს, როგორც მინდა რომ დაალაგდეს. და მეორე სიამოვნებით მეორე სეზონში დაგიძახებთ. კამეოები ძალიან ბევრი არის. ძალიან გამისწორდება. და პროცესშიც მოდი გვიყურე, იქ იყავი და ამეხმარე ბაზა. ძალიან დიდი სიამოვნებით. всё, მოსულა. სპონსორებო, სპონსორებო, დაგვირეკეთ. ვეძებთ გენერალურ სპონსორს და ჩემი ყველაფერი დაწერილია, გამზადებულია. მოკლედ, წარმატებები. გაიხარე. დაგეგმილია შემდეგი იდეა ყოველ შემთხვევაში, მაგაზე შევთანხმდებით რა როგორ რაღაცა, ცოტა მივაგროვო და თქვენ რა გითხრათ? ულმესი მადლობა, ვიცი რომ პოპკულტურის კომანდას მაგრად გაგისწორდათ. და რჩევებზე ცალკე სექტა არის ჩემ არხზე. ანუ რჩევები არის კიდე ეს დესერტი, აი როგორი პონტი იცი, ყველა მეუნება რომ დაჭერი ცალკე პაპკა გააკეთებ მეზარება. რისი თქმა მინდოდა, ეხლა სანამ დავამთავრებ, მეგობრებო, ვინც შეამჩნიეთ არხზე გაქრა ვლოგები. დაახლოებით 95% ვლოგების გაქრა, იმიტომ რომ ალგორითმს სახეს აძრობს რა, როდესაც იდეა პოდკასტი არის რაღაცა საათნახევრიანი 2 საათი და უცებ იდება 30 წუთიანი ვიდეო, ალგორითმს ენძრევა რა და ამიტომაც დავიწყე, გავაკეთე ახალი არხი, ეხლა ამონათდება, ვარდოსაინძე ვლოგს, ესე ქვია, იქ გადაბარგდება ვლოგები. ჯერ ეხა რაღაცა პროსტა გუშინ დავაანონსე და 1000 კაცია და არაფერი არ დევს, ეხა მას ვაკეთებ რა, არხის ტრეილერს ვაკეთებ, გადავამონტაჟე ყველა ძველი ვლოგი, ანუ რაღაცეები უკეთესი ხარისხი ხმა გავწმინდე, ზედმეტი რაღაცეები გავწიე, იმიტომ რომ ამ არხზე მე მომყვებით ხაჭაპურის გადამყვანი რო ერქვა იქიდან. ანუ იმ კომანდისთვის, ვინც ჩემთან ხართ 7 წელია, ეს იქნება ძალიან ნოსტალგიური, კარგი ვლოგები, ეხა რასაც ნახავთ, თორემ სხვა გააზრებით დაიდება. ვინც ახლები ხარ და ვაფშე არ გინახავთ, თქვენთვის აღმოჩენა იქნება. ერთი სიტყვით, ლინკი აღწერაში იქნება, ძალიან გამახარებ თუ გადაბარგდებით. ეს არ ნიშნავს, რომ აღარ დაიდება ვლოგები. სანამ იქ რაღაცა community-ს არ დავაგროვებ, აქაც დავდებ ხოლმე და მე ალბათ გადავაბარგებ, მაგრამ ერთი სიტყვით, ვლოგის კომანდა ვინც ყავხართ, პარალელურად ძალიან გთხოვთ, აი გადასწრეთ ამას. დანარჩენი დაგითხრათ, შეგახსენებთ არხის გენერალური სპონსორი კონტენტის სარდგენი აჭარა ბეთია, გემშვიდობებით, სადღაც ალბათ 1 კვირა 10 დღით. მანამდე კიდე რაღაცეები გაფრენები მაქვს, ოქროს ვიღებ და მინდა რომ მოვასწრო ერთი პოდკასტიც. ტრადიციულად, სულ ყველას. გაკოცეთ კისერში. არა, სერიოზული პოდკასტი.